ყველაფერი არჩევნების შესახებ. გადმოწერეთ საზოგადოებრივი სპეციალური აპლიკაცია თქვენ smartphone-ში და მიიღეთ პირველებმა უახლესი და ობიექტური ინფორმაცია საპარლამენტო არჩევნების შესახებ. Ამოხსენით ამოუხსნელი ფაქტები. Ეს საინტერესოა. Discovery-ის პოპულარული სერიალი „ცნობის მოყვარეობა“. Სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ამოუცნობი ადგილი. ნამსხვრევები გაფრთხილების გარეშე მოულოდნელად ჩაიწერა. უამრავი ადამიანის დაკარგული სიცოცხლე და კითხვები, რომელსაც ერთხელ და სამუდამოდ უნდა გაიცეს პასუხი. Თუ ადრე მოხდა, შეიძლება განმეორდეს. კვლევართა ჯგუფი ბერმუდის სამკუთხედის საიდუმლო სამოსახსნე. ეს ქვეყნის დასასრული. ღმერთო. სამშაბათს 17 საათზე ეშმაკის სამკუთხედი. Თქვენ მოხდეთ, რადგან თქვენ ცნობს ჩამწერს საზოგადოებრივზე. საზოგადოებრივ მაუწყებელზე კომუნიკატორის ჯგუფი წარმოგიდგენთ ახალ პროექტ სახელწოდებით „სესტუდია“. გადაცემას ხელოვნების, მეცნიერების და ტექნოლოგიური სიახლეების შესახებ. კულტურისა და სამეცნიერო მოვლენების ყოველდღიური მიმოხილვა და შეფასება, კომპეტენტური სტუმრები, მიკროპროექტები და საინტერესო ვიზუალური ინფორმაცია. ყოველ დღე შაბათკვირის გარდა საზოგადოებრივ მაუწყებელზე გადაცემაში „სესტუდია“. ამერიკის განვითარების საერთაშორისო სააგენტოს USAID-ის საარჩევნო სისტემათა საერთაშორისო ფონდის IFES-ის ლოგო. საღამომშვიდობისა. არჩევნებამდე ზუსტად 5 დღეა დარჩენილი. 8 ოქტომბერს ყოველი ჩვენგანის არჩევანი გადაწყვეტს, როგორ ვიცხოვრებთ მომავალი 4 წლის განმავლობაში. საზოგადოებრივმა მაუწყებელმა ამ 3 წლის განმავლობაში ყველა პარტიას მისცა საშუალება თავისი საარჩევნო პროგრამა გაეცნო ამომრჩევლისთვის. დღეს გვინდა შემოგთავაზოთ მთავარი არჩევანი, კვალიფიციური სუბიექტების საარჩევნო სიის პირველი ნომრების დებატი, რომლის ფორმატის მომზადებაში საარჩევნო სისტემათა საერთაშორისო ფონდი დაგვეხმარა USAID-ის მხარდაჭერით. სამწუხაროდ 9 კვალიფიციური სუბიექტიდან მხოლოდ 4 მონაწილეობს დღევანდელ დებატში. ქართული ოსნების ლიდერმა გიორგი კვირიკაშვილმა, ნაციონალური მოძრაობის პირველმა ნომერმა დავით ბაქრაძემ, თავისუფალი დემოკრატების თავმჯდომარემ ირაკლი ალასანიამ, თავარმა ლეიბორისტმა შალვა ნათელაშვილმა და პატრიოტთა ალიანსი გაერთიანებული ოპოზიციის სიის პირველმა ნომერმა ირმა ინაშვილმა დებატებში მონაწილეობაზე უარი თქვეს. და ეს ძალიან სამწუხაროა. პოლიტიკოსებს ერთმანეთთან ცივილიზებული ურთიერთობა უნდა შეეძლოთ და ამომრჩეველთან კომუნიკაციის შესაძლებლობაზე უარი არ უნდა თქვათ. იმედია, ადრე თუ გვიან საქართველოში პოლიტიკური კულტურა გაიზრდება. დიდი მადლობა მათ, ვინც მზადყოფნა გამოთქვა დებატებში მონაწილეობაზე. დავით უსუფაშვილი, უსუფაშვილი რესპუბლიკელების სიის პირველი ნომერი, კახა შარტავა ეროვნული ფორუმის ლიდერი, ნინო ბურჯანაძე, ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი, გოგი თოფაძე, ბლოკ თოფაძე მრეწველები, ჩვენი სამშობლოს საარჩევნო სიის პირველი ნომერი. დიდი მადლობა მათ კიდევ ერთხელ. იმედი მაქვს, რომ მათთვის გამოყოფილ დროს ეფექტურად გამოიყენებენ. რაც შეეხება დებატის ფორმატს, თითოეულ კანდიდატს შესავალი სიტყვის, პასუხებისა და დასკვნითი გამოსვლების რიგითობა კენჭისყრით განესაზღვრათ. მისალმებისთვის ექნებათ 2 წუთი, შემდეგ იქნება კითხვები და ყოველ მათგანს ზუსტად 2 წუთი ექნება პასუხისთვის. იმედი მაქვს, რომ ყურადღებას მიაქცევენ მონაწილეები ტაიმერს, რომელიც მიანიშნებთ, რომ დროის ამოწურვამდე 10 წამია დარჩენილი. 2 წუთის გასვლის შემდეგ მიკროფონი ავტომატურად გაითიშება. მონაწილეები უპასუხებენ 4-4 ერთი და იმავე კითხვას, ამის შემდეგ მათ თითო კითხვით მეც მიმართავ,
Bolos summit uti eknebat shema jamebeli gamosulistvis. Da kidev ertkhel 9 kvalifitsiuri partiidan drevandel debatshi kholot 4 partia monatseleobs. Ქართული ოცნების, ნაციონალური მოძრაობის, თავისუფალი დემოკრატების, ლეიბორისტული პარტიისა და პატრიოტთა ალიანსის საარჩევნო სიის პირველმა ნომრებმა დებატებში მონაწილეობა უარი თქვეს. Ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს საღამოს ჩვენთან ერთად ხართ. Მე მგონია, რომ დებატები არის ის, რაც უნდა დამკვიდრდეს ქართულ პოლიტიკაში, მით უმეტეს საარჩევნო და არ მხოლოდ საარჩევნოთ. Თქვენ უკვე იცით წესები და შესაბამისად კენჭისყრის მიხედვით შესავალი სიტყვით თავდაპირველად პირველი ნომერი ბატონი კახა შარტავა, ბატონ კახა, ორი წუთი გაქვთ ზუსტად, რომ მიმართოთ თქვენს ამომრჩეველს. დიდი მადლობა მოწვევისთვის, ორგანიზატორებს და იმ შესაძლებლობისთვის, რაც ახლა ბოლო პერიოდის განმავლობაში ხდება, როცა შეგვიძლია პროგრამებზე ვილაპარაკოთ, ღიად გამოვიდეთ. Სამნიშვნელოვანი სერიოზული თემები განვიხილოთ, სამწუხაროა თქვენ ბრძანეთ, აგერო აი 5 დღე არის არჩევნებამდე დარჩენილიო და 5 სკამი არის წარიელი. სამწუხაროა, იმედია პარლამენტში სკამები წარიელი არ იქნება და იქნება რეალურად მრავალ პარტიული პარლამენტი, მართლაც ისეთი პარლამენტი, სადაც შეიძლება წავიდეთ ეროვნული თანხმობისკენ, რაღაც ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე შეთანხმებისკენ, რომელიც ყველასთვის საერთოა და აქ ბრძანდებიან პატივცემული პერსონები. Თითოეულ მათგანთან ერთად მე იმდენი რამე მაქვს გადატანილი ამ ცხოვრებაში და იმდენი რაღაც გამოგვივლია ერთად. Რომ ახლა ეს აქედან გამომდინარე რა შეიძლება იყოს ესეთი გამაერთიანებელი შეთანხმებადი, რაც შეიძლება ამომრჩეველსაც უთხრა, იმიტომ რომ ეს არჩევნები ამომრჩევლის არჩევნები იქნება. ამომრჩეველ შეუძლია ახლა გადაწყვიტოს რაღაც და საინტერესოდ არის გატრონული თან პასუხს არ იძლევა, გარკვეული არ არის თითქოს და შეუძლია სურპრიზი მოაწყოს, კარგი სურპრიზი. Და ეს სურპრიზი იმას უნდა უკავშირდებოდეს, რაზეც შეიძლება ჩვენ დანარჩენები პოლიტიკური სუბიექტები შევთანხმდეთ. Და ამ შესათანხმებელს და გამაერთიანებელს ვეძებთ სწორედ, რომ ამ 24 წლის განმავლობაში, რაც გვემართებოდა, რომ ერთი საკითხი ვერ ვიპოვეთ, რაზეც არ ვლანძღავდით, არ ვეჩხუბებოდით, არ ვეკამათებოდით ერთმანეთს და ხანდახან ერთმანეთს უარესად ვექცეოდით, ვიდრე რეალურ მტერს, იქნებეს დაიძლიოს და ის სისტემა 24 წლის განმავლობაში ჩამოყალიბებული სისტემა, რომელმაც გამოიყო და ტოტალიტარული მიდგომა სახელმწიფოსადმი, მოქალაქისადმი, პარტიებისადმი, ადამიანებისადმი, იქნებ ამის დაძლევის არჩევნები იყოს ეს და სახალხო რეფერენდუმს დაემსგავსოს და ჩვენი აკყოფნაც უფრო იმას უნდა მოემსახუროს, რომ ეს ხალხი მოვიდეს, ჩაერთოს და პოლუსები და ის მორჩეს და საქართველოს შედგეს. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონი კახა შარტავა, ეროვნული ფორუმის ლიდერი, საარჩევნო სიის ნომერი პირველი იყო. ქალბატონო ნინო, თქვენ ჯერია. Დიდი მადლობა. Პირველ ყოვლისა, ძალიან ბევრ ამეში ნამდვილად ვეთანხმები ბატონ კახას და მინდა გულის ტკივილი გამოთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ აშკარა არის უბრალოდ უპატივცემულობა ჩვენი ამომრჩევლის მიმართ. თქვენ პირველ არხს დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისათვის, რომ მოგვიწვიეთ და დებატების საშუალება მოგვეცით, მაგრამ ის ფაქტი, რომ ხელისუფლება, ის ოპოზიციური ძალა, რომელიც ქვეყანაში თავის თავს მთავარ ოპოზიციურ ძალას ეძახის და კიდევ სხვა პარტიები, რომლებსაც ასევე ძალიან დიდი პრეტენზიები აქვთ, არ მოვიდნენ, მე ვფიქრობ, ძალიან ათლად მეტყველებს ამ პოლიტიკური ძალების დამოკიდებულებაზე ჩვენს მოსახლეობასთან. მე ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ დღეს დილიდან მე მქონდა შეხვედრა ახალქალაქში, მე ვიყავი ასპინძაში, 6 საათზე მე მქონდა შეხვედრა გორში, მაგრამ მე ყველაფერი გავაკეთე იმისათვის, რომ ამ დებატებზე მოვსულიყავი, იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია, მე დავარწმუნო ჩვენი ამომრჩეველი, რომ ჩვენი პროგრამა არის ყველაზე უკეთესი, ყველაზე ეფექტური, ყველაზე რეალისტური. ჩემთვის მნიშვნელოვანია ეს დებატები, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი რამ მაქვს ამომრჩევლისთვის სათქმელი და მე ნამდვილად მაქვს იმის პრეტენზია, რომ ჩვენ პოლიტიკურ ძალას აქვს პრაქტიკულად აბსოლუტური უმრავლესობა, თუ თითქმის ყველა პოლიტიკური ძალებისაგან არა განსხვავებული ხედვა, როგორც ქვეყნის საგარეო, ასევე მთელ რიგ მიმართულებებში საშინაო პოლიტიკურ სივრცესთან დაკავშირებით და საკითხებთან დაკავშირებით. მე ერთ მნიშვნელოვნად მოუწოდებ და მე მგონი ამით არ ვარღვევ თქვენს რეგლამენტს, ჩვენს ამომრჩეველს და ჩვენს მაყურებელს, რომ შემოხაზონ ყველა ბიულეტენში სამი ნომერი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც არასოდეს არ შეგვშინებია მოსახლეობისათვის გვეთქვა სიმართლე. ჩვენ გვაქვს უნიკალური პროგრამა ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანის, რომელიც უკავშირდება უპირველეს ყოვლისა იმის შესაძლებლობას, რომ ქვეყანამ აღადგინოს დაკარგული ტერიტორიული მთლიანობა, დაალაგოს ურთიერთობები ყველა სახელმწიფოსთან, მათ შორის უპირველეს ყოვლისა
conflicturi probleme birusetan, ce înguac, ce s-a zleblobat, rom, ubloco statusi, gamovi, renot, imisatuis, rom, coerana dat, ghes, perse, coerana economică, ganui, tardesta, coerana dat, clientes. Salian Didi Madloba, numeri sami. Patoni Gogi Topadze, romilis blog, blog itaris armudgenili amarchevnebze, patno Gogi. Tegliat mie samot chvens maqurebels, amurchevels potentsiurs. Didi madloba, mopatijebistvis, vetakhmebi chem kolegebs, ro upatibisemloba, rotsa gvinda shekhvedra tsinas archevnot, ragats chveni adrebi gamotkvat, ragats kompromissebi sheileba bounakho da van qela mertat uqet khalks ras vapirebda, rogor gvinda ro chatares archevnebi. Nu ce programas, ar mă gaxener, ce ați măvărit politica și otmos, dați hrametit lidan, cu a kerti de egive kezi, de otlit roesari eta derti sorigza, sa cartolos am ciduh și lidan gamopana, ce ni mă sahleu bis girseul lui schore bis șecuna, ta is problema romelic miluna hevari, cartoli, ca sa cevat ca v-am zadet, da sam tuharot, Mati dabruneba, holodam holod, zlieri economicis, zlieri soplis meurneobis, dam teleregis, hodargebis, agorginebis, celeba mohtis. Es milona hebram de cartveli, am am sirebel și roma seceva uzhoeci, da, isro dava brunocven, sam șobunoși. Erta de ti programa mimacinia, esaris, isra stacven, ambo, tot mozat, rambedit, lidan. Naclebi da ugerot. Ჩვენ უცხოელებს შეველებს ის ტრაგედია რაც დატრიალდა საქართველოში 90-იან წლების შემდეგ როცა დაჯინებითი მოთხოვნით იყო მთელი რიგი ჩამონათვალი იმ საკითხებისა რომ ჩვენ არ უნდა გქონდეს მრეწველობა ინდუსტრია საერთოდ სოფლის მეურნეობა ჩვენ ისე ჩამორჩი თანამედროვე ტექნოლოგიებს რომ ჩვენ უნდა მხოლოდ მხოლოდ გავატაროთ ნავთობსადენი S-a transportat coridorul cu odată, turizmul și scorul. Ai istorie, am zitrot, aved, cine a hele se uleb. Istorie, am uitat mari, este ti sabadul, ședegi, ce între evadel. Casa Gebi. Tidi Matu, Vatnu Gogi. Vatnu David, Usupașvili, Republica Lebis, se is numere pirveli, cu ani druga mi e salmut, a urebus de Amokčevas. Oge salmut, ca gotovom tamar, mi e salmut de Amokčevas, mi e salmut de kolegebs, sau spa partie, bis liderebs. Tedi madloba am შესაძლებლობისთვის და საზოგადოებრივი მაუწყებლის ალბათ პირდაპირ დანიშნულება სწორედ ასეთი პროექტების განხორციელება, ხოლო პოლიტიკური ლიდერების პირდაპირი მოვალეობა იყვნენ აქ დღეს და საუბრობდნენ თავიანთ პროგრამებზე. Მე კოლეგების შეფასებას იმის თაობაზე, რომ ეს არის უპატივცემლობა ამორჩევლის მიმართ, ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ ეს უპატივცემლობასთან ერთად კიდევ სხვა რამეა. Მე მგონი ეს არის საერთოდ შიში ღია დებატებისადმი, იმიტომ რომ ეს ხალხი მიჩვეულია ცალკარში თამაშს. Როდესაც მათ ოპონენტი არ ყავთ, მაშინ შეუძლიათ ძალიან მარტივად ლაპარაკონ ტყუილები, ძალიან მარტივად დააშინონ საქართველოს მოსახლეობა. Ამიტომ მე მინდა პირველ რიგში მათ მიმართო, ბატონ დავით ბაქრაძეს მინდა მიმართო, რომ არ გამოუვა მას რევოლუცია, არ გამოუვა მიშა სააკაშვილს ამ ქვეყნის ხელახლა არევა და ამას საშუალებას არ მივცემთ ჩვენ ქართველ ხალხთან ერთად. Მე მინდა ბატონ გიორგი კვირიკაშვილს მიმართო, რომ ის ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს არ გამოუვა ქართველი ხალხის შეშინება მიშა სააკაშვილის რევოლუციით. Და ამ გზით და ამ საშუალებით მათი მობილიზება და ოცნებისთვის ხმების უზრუნველყოფა. ქართველმა ხალხმა მეტინახა ამ ქვეყნის განვითარების მანძილზე, რომ ასეთ ანკესებს წამოეგოს რევოლუციას ან რევოლუციით შირს. ხალხმა ხმა უნდა მისცეს პროგრამებს, იმ ხედვებს, რაც გაგვაჩნია, და ასე უნდა შექმნათ ჩვენ პარლამენტი. Მე 4 წელი ან ცარიელს გამემთან ბრძოლა შევალია პარლამენტში. Da, 4 წელი 76 კაც ვერ ვაგროვებდი, რომ სხდომა გამეხსნა. Იქ შემოსასვლად ერთმანეთს ესე იგი გადადიან ზედ. Და ზოგს 100 მანდატი უნდა და ზოგს 127. Მაგრამ როცა საქმეზე მიდგება, როცა დებატებია, როცა პარლამენტში სამუშაოა, მათ ვეღარ სადნახულობთ. Ამიტომ ჩვენ რესპუბლიკელები ვიქნებით პარლამენტში, გავაგრძელებთ შრომას საქართველოს აღმშენებლობისთვის, საქართველოს ევროპული ინტეგრაციისთვის, საქართველოში ძლიერი დემოკრატიული სახელმწიფოს დამკვიდრებისთვის, რომელიც მოაგვარებს ყველა იმ პრობლემას, რაც ჩვენს მოსახლეობას აღელვებს. Ძალიან დიდი მადლობა. Პირველი შეკითხვა ფაქტია, რომ ყველა გამოკითხვით უმუშევრობა კვლავ რჩება ქვეყნის ყველაზე დიდ პრობლემად. Მე მაინტერესებს თქვენი პარტიის სტრატეგიით უკვე საკანონმდებლო ორგანოდან რით შეგიძლიათ ხელი შეუწყოთ ქვეყანაში ახალი სამუშაო ადგილების შექმნა. ქალბატონ ნინო, ამჯერად თქვენგან ვიწყებთ.
Kibatona, ჩვენ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი შევქმენით. Მე აქ თან მაქვს 2013 წლის საპრეზიდენტო პროგრამა და 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების პროგრამა. Სხვა შორის ძალიან ბევრი რამ ამ 2013 წლის საპრეზიდენტო პროგრამიდან მე მოვისმინე სხვადასხვა პოლიტიკური ორგანიზაციების, სხვადასხვა პარტიების დაპირებებში, მათ შორის ქართული ოცნების დაპირებებში. Არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს, უბრალოდ კარგი იქნებოდა, რომ ეს არამხოლოდ გადაეწერათ, არამედ შეესრულებინათ კიდეც. Ასეთ შემთხვევაში დღეს უმუშევრობაც ნაკლები იქნებოდა ქვეყანაში. Რაც შეეხება უმუშევრობისა, ჩვენ პროგრამაში რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი გვაქვს დათმობილი უმუშევრობისათვის. Უპირველეს ყოვლისა, ჩვენ პირდებით უმუშევრებს 6 თვიან შემწეობას უმუშევრობისა და შევეცდებით, რომ ამ ადამიანებს 6 თვის შემდეგ სამუშაო ადგილები მივცეთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში სოციალურად დაუცველ ადამიანთა ფენა შემცირდეს, რაოდენობა შემცირდეს, ოღონდ არა იმის ხარჯზე, რომ სოციალური დახმარება მოუხსნან ადამიანებს სრულიად უსაფუძვლოდ, არამედ იმის ხარჯზე, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი ამოქმედდეს ქვეყანაში და რეალურად სამუშაო ადგილები შეიქმნას. Ჩვენ უნდა დავიბრუნოთ ჩვენი გასაღების ბაზარი, ბუნებრივი გასაღების ბაზარი. Აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ რუსეთის ფაქტორს და მე ვპირდები ჩვენს მოსახლეობას, რომ მე აუცილებლად მივახწევ იმას, თუ რა თქმა უნდა და როცა რა თქმა უნდა მოსახლეობის მხარდაჭერა მექნება, რომ სრულყოფილად გაიხსნას რუსული ბაზარი და არა ისე სეგმენტურად, როგორც ეს ეხლა ხდება. Რუსული ბაზრის სრულყოფილად გახსნა ნიშნავს იმას, რომ უპირველეს ყოვლისა იგივე ჩვენი სასოფლო სამეურნეო პროდუქცია კი არ დაულპება გლეხს, არამედ მოხდება მისი გატანა, შესაბამისად შესაძლებელი იქნება, რომ გადამამუშავებელი საწარმოები შეიქმნას, მართლა რეალურად ამუშავდეს საწარმოები, ადამიანები დასაქმდნენ და ამით უშევრობის პრობლემა მოგვარდეს. Იქნება გასაღების ბაზარი, იქნება საწარმო. Იქნება საწარმო, იქნება დასაქმებული ადამიანები და ნაკლები უმუშევრობა. Ძალიან დიდი მადლობა. ბატონო გოგი, სანამ თქვენ მოსაზრებას მოვისმენ, თუ რა უნდა გააკეთოს პარლამენტმა, რომ მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას, მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ხუთმა კვალიფიციურმა სუბიექტმა, ეს არის ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, თავისუფალი დემოკრატები, ლეიბორისტული პარტია და პატრიოტთა ალიანსი, უარი თქვეს მათმა ამ პარტიების საარჩევნო სიის პირველმა ნომრებმა ჩვენს დებატებში მონაწილეობის მიღება, რა ძალიან სამწუხაროა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ბატონო გოგი, საკანონმდებლო დონეზე რა შეიძლება გააკეთოს თქვენმა პარტიამ ახალი სამუშაო ადგილების შექმნისთვის? ალბათ ბევრამეში გამოდინოს ვეთანხმები. ჩვენ თავიდანვე დავიწყეთ პოლიტიკური აქტიურობა. ჩვენი პირველი სტულატი იყო, რომ რეწველობა, სოფელი და აღორძინება. ესე იგი, ის რაც ხდებოდა მაშინ, მე ამას ვიმეორებ და დღეს რო ვთხოვთ, დაბრუნდეს ჩვენი მოსახლეობა 1.5 მილიონი გასული, მხოლოდ და მხოლოდ ერთი გზით შეიძლება: შევქნათ სამუშაო ადგილები, შევქნათ ნორმალური პირობები ცხოვრების, გადასახადების შემცირება, განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნეს. დღეს რაც კანონებია, ძალიან ბევრ შემთხვევაში თავის მართლების ტვირთ ედება წარმოებელს. არ უნდა იყოს, უნდა იყოს შემოწმებელზე, უნდა იყოს ეს გადასული. მეორე თემა, ჩვენ ვამბობთ, რომ აუცილებელია უფრო მეტი ყურადღება მივაქციოთ იმ კონკრეტულ დარგებს, რომელიც საქართველოში იყო, არსებობდა და ისე არ უნდა ვიყო ჩვენ ჩავარდნილი ამ უცხოელების იმპორტირებული საქონლის ყველა მხრივ. რეაქტიულ თვითონებს ვაკეთებდით, ნავებს ვაკეთებდით, რა ვიცი, რას არ ვაკეთებდით. დღეს ჩაიდანს ვერ ვაკეთებთ. შეულებრივად, აი მე მომყავს მაგალითი. ყველაფერი შემოგვაქვს ირანიდან, თურქეთიდან. რაც ყველაზე დიდი პრობლემაა, სურსათის იმპორტი 85%-ს აცილდა უკვე. წარმოიდგინეთ, ეს რამდენი ქართველი გლეხი, ფერმერი, წარმოებელი ხდება უმუშევარი, როცა 85% არის იმპორტი. რამ ხელა განსხვავებაა სალდო შორის, იმპორტ-ექსპორტ შორის? 4-ჯერ მეტია იმპორტი სალდოზე. გავათავე? კი ბატონო, სამწუხაროდ ამოიწურა თქვენი დრო, მაგრამ კიდევ იქნება კითხვები განსაკუთრებით იმ რეწველობის აღორძინებასთან დაკავშირებით. ბატონ დავით, საკანონმდებლო დონეზე რა უნდა გააკეთდეს სამუშაო ადგილების შექმნის ხელშესაწყობად? პირველ რიგში საარჩევნო დონეზე უნდა გააკეთდეს ის,
რომ პარლამენტში პულზე ხელის მისაჭერად არ უნდა მოვაცდინოთ რამოდენიმე ათეული წარმატებული ბიზნესმენი, რომელიც ახლა გააფთრებული ცდილობს მაჟორიტარულ ოლქებში გამარჯვებას და პარლამენტში შემოსვლას. ამ ხალხს უნდა მიცეთ საშუალება გააგრძელონ თავიანთი ბიზნესი და შექმნან სამუშაო ადგილები. Მეორე უნდა გავაკეთოთ ის, რომ კაფიო ზღვარი უნდა გავავლოთ პოლიტიკასა და ბიზნეს შორის. იმიტომ რომ ეს ხალხი პარლამენტში შემოსვლას იმიტომ არ ცდილობს, რომ კანონები ეკითხოს. იქ იმიტომ შემოდიან, რომ საკუთარ ბიზნესს გაუწიონ ლობირება, როგორც წესი იშვიათი გამონაკლისების გარდა. Და როდესაც ბიზნესი არის მონოპოლიზირებული და პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კოლგების ქვეშ მოქცეული, მაშინ არ არის კონკურენცია, ვერ ვითარდება ეკონომიკა და თუ ეკონომიკა არ გაგვითარდება, მაშინ ვერ შეიქმნება სამუშაო ადგილები. Მაშინ ხდება ერთადერთი რამ, სამუშაო ადგილები იქნება საბიუჯეტო სექტორში, გაბერილი შტატების დანამატები პრემიების სახით, რომლითაც ეკონომიკა კიდევ უფრო უკან მიდის, იმიტომ რომ ეკონომიკიდან ამოღებული ფული ჩვენ ვისტუბრებთ მათ ხელფასებს. მეორე, სამუშაო ადგილები საქართველოში შეიქმნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საშუალო და წვრილი ბიზნესი განვითარდა. Didi კომპანიების წინსვლით სამუშაო ადგილებს ვერ შევქმნით ჩვენ. Ჩვენ გვჭირდება ინვესტიციები, მაგრამ ინვესტიციების მოსაზიდად აკმარა ყბადაღებული თემა იაფი მუშახელი. Იმიტომ რომ სინამდვილეში მუშახელი იაფია თუ არა, ამას კი არ უყურებს ინვესტორი. Მუშახელი კვალიფიციურია თუ არა, ამას უყურებს ინვესტორი. მეწარმეს პირველ რიგში კვალიფიციური კადრი ჭირდება და იმის მერე იწყებს ფიქს, რამდენად დაბალი ხელფასი გადაუხადოს ამ კადრს. ამიტომ ჩვენ გვჭირდება პროფესიული განათლებისთვის ხელშეწყობა და ამ გზით სამუშაო კონკურენტული მუშახელის შექმნა საქართველოში. მესამე, ჩვენ გვჭირდება საქართველოში შიდა დანაზოგების შექმნა. Მხოლოდ ინვესტიციების ხარჯზე ჩვენ ეკონომიკას წინ ვერ წავიყვანთ. Ანუ ჩვენ უნდა შევქმნათ სტიმული იმისთვის, რომ ქართველმა ხალხმა თვითონ ჩვენვე ვიზრუნოთ ჩვენს ეკონომიკაში ინვესტირებაზე. Ჩვენ ვართ დღეს მომხმარებელთა საზოგადოება. ვიშოვით თუ არა ფულს, ეგრევე უკანასკნელი მოდელის ტელეფონს ვყიდულობთ, ანუ ფული მიდის უცხოეთში. Უნდა იყოს საშუალება იმისა, რომ პატარა აქციები შევიძინო, პატარა საწარმოსი, ამითი ქვეყნის ეკონომიკას გავაჯანსაღო, მეც შემოსავალი გამიგო. ძალიან დიდი მადლობა და ბატონო კახო. რეკლამა იყოს 26 ეროვნული ფორუმი. Დიდი მადლობა ბატონ დავითს, როცა ის ასახელებდა იმ ადამიანებს და სუბიექტების წარმომადგენლებს, რომლებიც აქ უნდა ყოფილიყვნენ. მის ირგვლივ მყოფს სკამებს უთითებდა და ჩემსკენ არ მოუთით, ანუ მე მათ გამათავისუფლა ამ ტვირთისგან. Და რაც შეეხება ახლა იმას დასაქმების და სხვა საკითხებს და სხვა თემებს, რომელზეც შეიძლება თითოეულ პარტიას ჰქონდეს ძალიან კარგი მიგნებები, შესანიშნავი რაღაცა ფრაგმენტული აღმოჩენები. Ვინ და რამ უნდა გააკეთოს ეს ყველაფერი? ეს იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი და ამიტომ იწყება ჩვენი პროგრამა სახელმწიფო მართვის სისტემის ტრანსფორმირებისა და რეკონსტრუქციის შემოთავაზებით და რეალურად პროგრამული ბიუჯეტირების მეთოდოლოგიის დანერგვით, რომელიც ოპტიმიზაციასაც აკეთებს, ეკონომიკასაც გითავისუფლებს და ამავე დროს ხარჯების აკუმულირებას აკეთებს იმაზე, რომ შევიდეს მართლაც რეალურად მასობრივად ახალი ბიზნესის განვითარება წამოწყების ან პროცესის ინიცირებაში და ეს ერთი შანსის შემოთავაზება პროექტი რაც ჩვენ გვაქვს. ახლა ეს როგორ განხორციელდება? ხო, აი ჩვენ უნდა ვქნა, ჩვენ უნდა გავაკეთოთ და ასე შემდეგ, მაგრამ თქვათ, ბანკი არ შვება. ბანკთან ვიდიხარ, პროცენტს ვიმას კრედიტს ვერ იღებ. საშუალება, რესურსი, ვალებში ხარ, საიდან უნდა მოვიდეს? ხო, სახელმწიფოს უწევს საკუთარ თავზე ამვალდებულების აღება, რომ ის რეალური საშუალო მეწარმე, ცირე მეწარმე და საშუალო ფენა, ლეგიტიმური ფენა, რომელიც თან პოლიტიკაზეც მოახდენს გავლენას და შემოიტანს იმას, რასაც რეალური დემოკრატია ქვია და პატრიოტიზმის ელემენტი ქვია და ძლიერ ოჯახებს გააჩენს, ამაზე სახელმწიფომ უნდა იყოს ზრუნველობა და მან უნდა ჩაუშვას თანხები ამ ახალი ბიზნესის შექმნაში. იმიტომ არის ჩვენს პროგრამაში შემოთავაზებული ერთი შანსის პრინციპი, სადაც სახელმწიფოს რაღაც თანხები არასაჭირო უყაირათო ხარჯებიდან გამოაქვს, საპარტნიორო ფონდსაც ეგრეთ წოდებულ რაღაც გაურკვეველ წარმონაქვს, რომელიც ბიუჯეტში არ არის ასახული და არც პარლამენტი და არც მთავრობა არ განკარგავს ამ სახსრებს, შემოვაქ ეს თანხა და ის 350 მილიონი წელიწადში 5000 ახალი ბიზნესის შესაქმნელად ჩადებული აქვს სახელმწიფოს. გაითიშა თქვენი მიკროფონი. შესაბამის საგადასახადო სისტემასა დიფერენცირებულს, რომელიც აგვიწერა. გაითიშა სამწუხაროდ. სამწუხაროდ ხმა არ ისმის ბატონ კახა. მე სამუშაო ადგილების შექმნის არის მის სამწუხაროდ. მე სხვა ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი სტუმრების საკმაოდ ხანგრძლივი და დეტალური პროგრამების პრეზენტაცია იყო ჩვენს არხზე. ამიტომაც იყო საინტერესო ყველას ერთად, რომ ერთ კონკრეტულ საკითხზე ვის რა მოსაზრება აქვს, უფრო ადვილი იქნება მე არჩევანის გაკეთებაც, შედარებაც და უფრო ისეთი საინტერესო
Isedat daumatet, gavzardet, ce-ați dropt. Kibatonu, kitwan, meore kitwa. Imis mi-a uhadat rum sadazgvevo sa oltau dazgvevo programa Tsarmat ebulati tuleba, pact iaro misi modificirebis autsulebloba adretuguian trist estrikshi datgeba. Ma interesat tkueni musazreba, efektianoba rum gaizardos, raunda gagetes sistema rum promoknili igos da zimet urtat ar atsoes sakhmtsipo byudzhets, batnogogi tkuen garmitsqeb amjerat. Kibatonu. Trevadeli, Helisul, Biserteti, Oelazet, Armate, Buli, Proiect, Iro, Halkis, Dazueva. Da. Arșei Lebaro, Aragunișnot, Roesico, Umnișnot, Levande, Sigaratskoti Leba, Mogexene Batro, Vermidio de Șvenigaj Rebuli, Mosah Leoba, Ocida, Ozda, Hutiata, Sirogrida, Operația, Esico, Zalian Didina, Bidin, Gadadmuli, Verdau Kargaut, Angelisul, Levas, გამოინა საშუალება და ყოველ შემთხვევაში ამ დაძლევამ ძალიან ბევრი იხსნა საქართველოსში ბედურებისაგან. Ეხლა რა თქმა უნდა, აქაც არის ხარვეზები, ჩვენ გვაქვს ჩვენი შენიშვნები ამ ხრივ. Ჩვენ მიგვაჩნია, რომ მაღალ ხელფასიანების, ვისაც თქვა 60 ან 80 შეიძლება შევთანხმდეთ, 1000 შემოსავალი აქვს უფრო ლარებში, უფრო მეტი ვიდრე 60 და 80-ია. 1000 იმას ალბათ Aruna Kondes este dazgueva, man, erdo dazgueva este sargebulos, dar amit, șeu conatis, reagat resursi, ro șeu le bodis, da mateba im dazgueva, șeu ne șeu le bodis, ro sau cum ralo, am le bivu ne șeu le ba, șeu schidos, aiam rezervit, ro merge ca ceva. Garda magisa, migua ce ne-a ghiderom, am dalem nici unul în tema, e smagram, ai tu cat, da e matos, ავანტროფების ბავშვების დაძლევა შეიძლება ისე მოხდეს რომ თქვათ დაბალ ხელფასიანს კონდეს მეტი უფლებები თქვათ ბავშვის და იმის საერთოდ ბავშვები მგონი ყველანი დაძლევები არიან თუ არ მეშლება რა ესე არ არის ხო კიდე გემეზე გეტყვით ჩვენ გვინდა კიდე ახლა როგორ არიცით პენსიას მიღწეული 10 წამი დაგჭირთ ხო ესე იგი Ori trei naclebi. Zaclia pensia de avant trofi, și ele baiul da zveu, și se vede rost pensionat. Ca să gebia, de dimă după. Pardon, David, raunda gag, este sum upro efect urigahte sa auta o da zveva, imit omrom biugeti, am den hart, salbat, verse, americis biuget sucirs, ce în biuget mitumete, suprom Siria, de uprom oxalebuli. Raunda gag, este efect urobis gazul de sus. Coaliția cartului ăsta nu-mi spune inițierebuli sistemul românesc de smușeau. Sigur, ergoari, s-a strapo dahmareba. S-a strapo dahmareba, rad se sa ce reba, da, ce-i smosahlebas, vine aici, ține hele suflebi smir, mosahlebi sudi desinațeli, mitovebuli obe disanabara. Am mitov mesi cu stori de efecturi na bigi, magra mesari s-a strapo dahmareba, da, ce-i nahalam da bipicrot, sistemul srulat gamartvaze. Rad cum am dat tu sistem aset, dar ce-a dai klebs harishi, ca izdeba corupția. Sahemciu bugetul era ua, am s-a strebis gadahtas. Am mitov pirueli. Unda gakete sisrom kerdzo sektori shemoqvana am sistemashi unda ikne stimulirebuli svadasva sashvaleobit. Kerdzot sajaro sektorshi dasakmebuli pirebis dazgveva savaldebulo tsesit, chveni azrit unda moxtes kerdzo sadazgveva kompaniebshi. Amiti kerdzo sektori shemovides sistemashi. Meore, daakhlobit 700000-ამდე dakirebuli mokhalakhe qvas dges chven. Unda shedges mas stimulirebeli paketebi imisvis rom es adamianebi gadavidin aseve kerzo sadazgveo sistemashi. Mesame, amashi vetakhveba Don Gogis, magal shemosavliani pirebi miukhedavt imisa es dasakmebulia tu kerzo sektorshia tu sajero sektorshi, unda iknen amorichuli sakhmtsipo byudzhetidan dazgvebis mekhanizmidan. Meotkhe Unda ikne shemoghebuli sashemosavlo sagadasakhado sistemashi seriozuli reforma, rodesats sashemosavlo gadasakhadis natsili miimarteba savaldebulo sadazgvevo da sapensio shenatanebshi. Amiti sabiudzheto tvirti unda shemtsirdes jandatsvis sferoshi, sanatslod tvitoeuli chvengani unda iqo dartsmunebuli ro chveni sashemosavlo gadasakhadis natsili miimarteba konkretulad am biznistvis, am sakmistvis. Aseve zalyan mishvelovania ganvitardes ის პაკეტები, რომელიც მთელ მსოფლიოში მოქმედებს, როდესაც არის მასტიმულირებელი.
სახელმწიფო აკეთებს მინიმალური დაზღვევის პაკეტის დაზღვევას და ქმნის სტიმულს იმისთვის, რომ დამქირავებელმა მის მიერ დაქირავებულ მუშაკებს გადაუხადოს მეტი და პაკეტმა გაიწიოს. ჩვენ უნდა გადავიდეთ ოჯახის დაზღვევის პრინციპზე, იმიტომ რომ სამედიცინო ხარჯები და ზოგადად ჯანმრთელობის დაცვის ხარჯები სინამდვილეში ეს არის ოჯახის საერთო ხარჯი და არა ერთი დასაქმებული თუ დაუსაქმებელი. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ კახა. დაზღვევა. Საყოველთაო დაზღვევა. დაზღვევა, დაცვა, დაცვა, ჯანდაცვა, დაზღვევა გულისხმობს რაღაცისგან, რაღაცების დაცვას. Da, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, იმ პირობებში, როდესაც მათ თვითონ არ შეუძლიათ ამ დაცვის უზრუნველყოფა. Ახლა სავალდებულოზე, სავალდებულო დაზღვევაზე, იგივე სავალდებულო შენატანებზე, დაგროვებით საპენსიო სისტემაზე, თუ ამასაც გავყვებით გადასვლა, კარგია, ჩვენ რო პრობლემა გვაქვს. Პრობლემა გვაქვს ის, რომ შემომტანების რაოდენობა გაცილებით ნაკლებია, ვიდრე იმათი რაოდენობა, ვინც ამ დახმარებას თუ დაზღვევას თუ საპენსიო უზრუნველყოფას იღებს. Მაგრამ იგივე გვაქვს ჯანდაცვაში. Სახელმწიფოს როლი არის მნიშვნელოვანი, რომელსაც იმ შემოტანილი და იმ დაწყებული რეფორმების განვითარება და მოწესრიგება მოუწევს, რაც კოალიციამ თავის დროზე დაიწყო და როცა ჯანდაცვაზე სადაზღვევო სისტემაზე ვლაპარაკობთ, ეგრევე გიახე ჩინაშვილი მახსენდება, რომელიც ერთ-ერთი ავტორი იყო იმ პროგრამის, რომელიც დავიწყეთ და საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ავტორი, თუმცა საყოველთაობაში შეგვექმნა პრობლემა. Აი ეს პირველადი და საზოგადოებრივი ჯანდაცვის კომპონენტი, ხო, სახელმწიფო ვერ ითამაშა ის როლი, რაც უნდა ეთამაშა. Მართვა, თვითონ პროგრამის მართვა, ფინანსური რისკებისგან დასხვა, დაცვა, ხარისხი, ხელმისაწვდომობა, დაქსელვა მთელი საქართველოსი ამ პირველადი და საზოგადოებრივი ჯანდაცვის იმ ინსტრუმენტ ელემენტებით, რომელიც უკანასკნელ ბოლო სოფელშიც კი, ისევე როგორც ქალაქში, მიცემს მას საშუალებას, რომ ხელმისაწვდომი იყოს და არა მხოლოდ მერე იყოს დაცული, როცა მას რაღაც დაემართება, არამედ პრევენციის რგოლი მუშაობდეს, ამბულატორია მუშაობდეს, მედიკამენტებით, პრევენციული ზომებით იყოს დაზღვეული და მოცული და ამაში თანხის გადახდა ბუნებრივია სახელმწიფოს მოუწევს, ოღონდ არა ისე, როგორც ახლა ყოველწლიურად შეიძლება 100 მილიონით გაზარდოს მან ხარჯი, მაგრამ ეფექტი ამ ხარჯის არა ისახება მოქალაქეზე თავისთავად მიწოდებული სერვისის და მომსახურების რაოდენობა, სადაც ჩვენ გვაქვს პრობლემა მონიტორინგის და შეფასების, არ არის გამსაზრელი. შედეგად რა მივიღეთ? ანუ ჯანმრთელობის მდგომარეობა ერის, გაუმჯობეს და სწორედ თუ იმას მეუბნები, რომ დღეს გავაკეთე 100 ოპერაცია, ხვალ 200 გავაკეთე, ეს არ არის შედეგი. ნაკლები ოპერაციონები. ბატონო კახა, ისევ არის მის სამწუხაროდ, სამწუხაროდ წესები გვაქვს ძალიან კაცრი. ქალბატონო ნინო, თქვენი მოსაზრება მაინტერესებს საყოველთაო ჯანდაცვის გაუმჯობესების შესაძლებლობასთან დაკავშირებით. უპირველეს ყოვლისა, ქვეყანაში ყველა მიმართულებით უნდა არსებობდეს სოციალური სამართლიანობა და სოციალური სამართლიანობა ნიშნავს იმას, რომ სამართლიანად განაწილდეს ნებისმიერი, ესე ვთქვა, სიკეთე, რომელიც სახელმწიფოდან მოდის. ანუ ვისაც ეს ნაკლებად სჭირდება, ნაკლები უნდა მიცე, ანუ მაღალშემოსავლიან ადამიანებს, და ვისაც ეს ძალიან სჭირდება, მათ უნდა მისცე გაცილებით მეტი. იგივე საყოველთაო დაზღვევასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს რაც შემოღებულია პოზიტიურია, ბუნებრივია იმასთან შედარებით, რაც იყო ადამიანებმა ნაწილობრივ ამოისუნთქეს, თუმცა პრობლემა არის და არის ძალიან სერიოზული პრობლემა. თუნდაც კორპორატიული დაზღვევის მქონე ადამიანებისათვის, რომლებიც თუ დაკარგავენ სამსახურს, ამ დაზღვევასაც კარგავენ, ეს პრობლემა, მე უბრალოდ შევეცდები მოკლედ თქვა, გარდა ამისა არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომ ფინანსდება ნაწილობრივ მხოლოდ ის, რაც ადამიანებს სჭირდება, თქვა, ოპერაცია და პოსტოპერაციული მკურნალობა და წამლები, როგორც წესი ადამიანებს საყიდელი აქვთ და ამის საშუალება აბსოლუტურ უმრავლესობას ადამიანების არ აქვს. ამიტომ სამართლიანად ისე უნდა გადანაწილდეს ეს ყველაფერი, რომ ის სოციალურად დაუცველი ადამიანები ან ის ადამიანები, ვისაც არ შეუძლია თავის თავის ჯანმრთელობის უზრუნველყოფა, თქვათ ბავშვები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, პენსიონერები, ყველა ომის ვეტერანები, სოციალურად დაუცველები, ეს ადამიანები სრულყოფილად უნდა სარგებლობდნენ სახელმწიფოს მხრიდან ჯანდაცვასთან დაკავშირებული ყველა პაკეტით. ეს უნდა იყოს ამბულატორიული მომსახურებიდან დაწყებული საჭირო მედიკამენტების უფასოდ გადაცემის ჩათვლით და ამის საშუალება ჩვენს ბიუჯეტში არის, თუ ჩვენ ბიუჯეტს ყაირათიანად გავხარჯავთ და არა ისე, როგორც ახლა, როდესაც მინისტრების ხელფასებზე 80 და 100 000 ლარი პრემიებია გამოწერილი, ან უზარმაზარი ხელფასები არის მინისტრებისთვის და ძალიან დიდია დაუშვათ ხარჯი იგივე სახელმწიფო ორგანოების მომსახურების. გარდა ამისა, აქ ითქვა და აუცილებლად უნდა ვთქვა ეს, ეს არის ნამდვილად მნიშვნელოვანი პრევენცია. მნიშვნელოვანია, რომ პრევენცია მოხდეს სწორედ და ამას ჭირდება ძალიან ბევრი რამ, მათ შორის ის, რომ ჩვენი შვილები ნორმალურ ჰაერს უნთქავდნენ და ქვეყანაში იყოს ელემენტარული სტანდარტები. ძალიან დიდი მადლობა, ორ კითხვას უკვე უპასუხეთ, ჯერ კიდევ წინ დიდი დროა.
Harzul aparacu. Trandeni tan xudra şeyleva i cos probleme biz maguare biz xedubtan da gavşir. Casa gebe. Da, am tan xudra şeyleva. Şejame biz drosim. Strategii şemuşa. Şejame biz drosim. Tero mikrofoni rogos pe une bian araj chartuli. Ratkom dzalem nişnelovania. Şida politica magram aranaklip nişnelovania. Sakartvelostvis sagare orientirebi. Mezustat mindak ithot. Xedubastan da gavşirebi. Sagare politikastan. Mimartebit, am cutchit, uahlesi, cutchit, lizgamelobași, ra, ședex, elit, tkent, tkent, partia, batun David, tkent, David, tkent. Sagareu politicul mimartule baris, cutchnistuis, sasicotskot mișcolovani, vinaidan, tkent, scorob, tkent, anași, romli, suverenitate, aris, uheșat darul, tkent, mezoblismier, ta ocupația, tkent, verga, unclaudebit, tvargoi, kneba, sori, sagareu politica. Economica, tkent, verga, noitare, tvargoi, kneba, sori, sagareu politica, ta tkent, susap, tkent, zogadat, veruznocut. Ce mi-a zis, uahlesi, otcelica, tkent, tkent, amocana, ideu pro, ahlo, mi videt, euro, ca ușirtan. Și să asociere bișeta cu membrat Staudet, vaccio tituleului Mokalakistuis, Sargeblis, Montan documentat. Mecarmeev, Smoudzebnot, partniorebi, europeli, business partniorebi. Romelis, Chuens, Mecarmeev, Kaiwanen, Europul bazarze. Ta sagareo politici, schemat genel nacilia es, rom Chuen, Eurocaușirtan, Eurocaușiris, Kwekneptan, Avatskot, Uketesi, Savacio, Economicul Utertova. Chuen, Usaptuebi, Suzunul Sakopat, Chuen, Othitlis, Ganmaloba, și unda gazadga, Zalian, Parto, Nabijevi, NATO și integrirebis, Mimartulevit. Caceurianeba, otcelica, ci moherheba tu are sararis tschadi, magram chuen, ovel, cels, uahlov de vit, am nabic, am moulena sta unda gavagzelot sla. Am asobaș, region și șekni, luki de resa, dazabuli vitareba. Chuen, karnahop simas, romunda gadaugat, uprotama minabijebi, dasavletan, samhedro, taudatsvit urtiertovepsi. Erzot, ce mi-a zis, uahlov, otcelica, ci, sakartvelos helisuplebam, unda izrunos, imistuis rom, realo badaccios, sakartvelos teritoriaze, sakartvelos strategiuli megobari kvehnis. Americii სამხედრო ბაზის განლაგების თაობაზე. Ეს იქნება არამხოლოდ საქართველოს უსაფრთხოებისთვის საჭირო, არამედ რეგიონის უსაფრთხოებისთვის, ევროპული უსაფრთხოებისთვის. Ჩვენ უნდა დავარწმუნოთ ჩვენი პარტნიორები, რომ ეს არის საჭირო საქმე ყველასთვის. Სხვა შემთხვევაში ჩვენ გველის კიდევ მეტი საუბრები იმის თაობაზე, რომ აი ნატოში გაწევრიანება ჭიანურდება და რუსეთი მზად არის მიგვიღოს უკან თავისთან და წავიდეთ იქეთ. Და რუსეთს გავყვეთ სადღაც საიდანაც ლივს დავახციეთ თავი. Ai achet unde gagzele, deci unde sagareu politicuri cursi, ta e samo i quan sakartvelos im economicuri, da, usaptvoebis probleme, da, romeli saptovar chuen. Talent din Madoba, Badnu Gaham, ehat kueni Geria, rom kueni Hedu, aguitrat sagareu politica, asta ne-a cașat. Dar asta vare, odhitlis gama, ai uahloesi, odhitlis manduze, rarașe de excelit, cuen. Picrob rom, sagareo politicis, tan ce înșem tova, ce înșem sahemci po sagareo politicis, ertertim nișnulovani, amocana, unda i hosis. Asta sunt cu atâta, și da, uitare, ba și vați clebit, rogul tavar și echit hozdam, tavar gamuțo, o să-i golai, da sakmeba, da sakmeba, da sakmeba. Sakartvelos, da sakmeba, sa ertașori s-au utirit după ta sistemași. Iseti funcție sa mușa o smodzie, ba romelic de luadianu saptoi, ba sa cuzrunul obs, da funcție un trianu, ba sa amet abze, sa nu este teritoriul trianu biskenat sau am funcție un trianu bidanga un dinare. Esaris, gonia sa gareo politicis, cu sa hemcipo sa gareo politicis, tavari danișul leba, da uahlo es od hcelica, ci zirita de conture, bis da am funcție structurireva. Da, format ebi șeknar, istui sad bzatari, ce ni ahlu agmosauletis, ai tidi ahlu agmosaulet, ce era sad suvne, es same zoblo, ce ni da saulele partneri, ak še ik nas utiertuba, da is centri, romelic, targo ulic esregidan, sopliuc esregidan, ahalic esregidan, gadasulis format, is da gegme bi še mușaju ba ščirdeba, am iz gamoche nevari au cilebel. Da sahenci pa uahlu esi clebis gamoloba, am iz gaketeba še uzlujem, da ci nastari samușau, gaulili otkicelis gamoloba, šuke čatarebulie. Da, șetan hmebe, imastan, da, ca ușire, bitru, sakartvelos, șeileva, agmočte, zis zona, samhret, kaukasiuri, zona, romelic, ta saulet, agmosaulet, isurtiertovis, da, pirispirebulim, harebis, salaparako, kereb, șekmni, sak, da, ahali, tu itreguli, rebadim, šidobijani, procesi, inicirebis, variante, da, de psak, sakartvelos, haris, iskuevanas, da, se šesadzlebeli. Da, pikrobrom, sagareo politiki, serterti, amocana, da, sahencipos. Rogur ce va arcui eronul și sahenții posta, ori danișul ei sunt da, jos. Am puncții, zahmocena, rața zahmocenelia, dar misi ga înhorție lebis, misi ga înhorție lebis, procesul dat treba da. Ot aratu, ot hice, lebis, seburat. Dar nu uitar de ses procesul, mi-a dorit, inasari, samușeobi,
უკვე ჩატარებული. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო ნინო. თქვენი ხედვა საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით და უახლესი 4 წლის განმავლობაში რა შედეგს ელით იმ შემთხვევაში თუ ხარი დაგიჭირეს და პარლამენტში აღმოჩნდეს. იმ გზით თუ წავალთ, რაც ახლა ბატონმა დავით უსუფაშვილმა და ბატონმა გახამთქვა, მე შედეგს ნამდვილად არ ველი, იმიტომ რომ ითქვა კიდეც რომ 4 წლის შემდეგაც არ არის ნათელი ნატოში შევალთ თუ არა, ვერ შევალთ და არც უნდა შევიდეთ. Da, მე კატეგორიულად ვეწინააღმდეგები, ჩემი არგუმენტი მაქვს ბუნებრივია იმას, რომ მას შემდეგ, რაც 2008 წელს საქართველოსი დაბრუნდა რუსული სამხედრო ბაზები, ჩვენ ვილაპარაკოთ ნატოში შესვლაზე, ეს საქართველოს არ ჭირდება ახლა. Მით უფრო კატეგორიულად მიუღებელია მეორე სახელმწიფოს, ნებისმიერი სხვა სახელმწიფოს ბაზების შემოყვანა და ჯარის შემოყვანა საქართველოს ტერიტორიაზე, როცა ერთი უცხო სახელმწიფოს ჯარი უკვე დგას. Ეს უბრალოდ ჩემის აზრით გაყობს ქვეყანას და ძალიან დიდ დაპირისპირებას გამოიწვევს. Ეს არ იქნება უსაფრთხოების ქოლგა, ეს იქნება საშიშროების ქოლგა, სწორედ რომ. Არც რუსეთს არსად არ უნდა წაუყვეთ, მეგობრებო, არც რუსეთს არ უნდა წაუყვეთ არსად, არც ამერიკას არ უნდა წაუყვეთ არსად. Ჩვენი გზით უნდა ვიაროთ და გავაკეთოთ ის, რაც ჩვენს ქვეყანას ჭირდება. Ჩვენი ქვეყნის ამოცანებისათვის აუცილებელია, ჩვენი უმთავრესი ამოცანაა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, ჩვენი უმთავრესი ამოცანა არის ის, რომ მე ილუზია მგონია ხარ, რომ ევროპული ბაზარი ისე გაიხსნება ჩვენთვის, რომ ჩვენი მეწარმეები იქ სერიოზულ კონტაქტებს დაამყარებენ. Ჩვენი ამოცანაა, მე მგონია, რომ უპირველეს ყოვლისა რუსული ბაზრის გახსნა, თუმცა უარი არ უნდა ვთქვათ არც სხვა ბაზარზე, არც ერთზე, რომელიც სამწუხაროდ დიდად არ იღება, მაგრამ ვეცადოთ, რომ ისიც გაიღოს. Მე ვთვლი, რომ უბლოკო სტატუსი არის საქართველოსთვის ერთადერთი გამოსავალი. Ეს ნიშნავს არც ნატოს წევრობა, არც ოდეკაბეს წევრობა, სადაც რუსეთია წამყვანი განსხვავებით ნატოსგან, სადაც ამერიკაა წამყვანი. Ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ საქართველოს ტერიტორიიდან არც ერთ მეზობელ სახელმწიფოს საფრთხე არ ემუქრებოდეს და რუსეთი ნამდვილად აღიქვამს საფრთხედ იმას, თუ საქართველოში ნატოს რაკეტები განთავსდება და შესაბამისად რუსეთის ანტისარაკეტო სისტემა ასეთ შემთხვევაში საქართველოს დაემიზნება, რაც არ ამგონია ჩვენს ინტერესებში შედიოდეს არც ამ და არც სხვა ეტაპზე. Ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ უბლოკო სტატუსი გამოვაცხადოთ, რაც რუსეთის ჯარების გაყვანის წინაპირობა იქნება, აფხაზეთთან და სამაჩაბლოსთან მოლაპარაკებების წინაპირობა იქნება და შესაბამისად ეკონომიკური. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გოგი. ისმენთ. Თული თემაა, შეიძლება განსხვავებული ადგილი. თულია ნამდვილად. Მე მიმაჩნია საერთოდ, რომ ჩვენი ხელისუფლება, ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა, უფრო მეტ ყურადღებას აქცევს გლობალურ პოლიტიკას, საქართველოს საგარეო პოლიტიკის პრობლემებს, ვიდრე შიგ, საქართველოში მაცხოვრებელი ხალხის ნორმალური ცხოვრების პირობების შექმნას. Ეს უფრო მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, ვიდრე დღეს ლაპარაკი რაღაც გლობალურ პრობლემებზე. Მე მიმაჩნია, რომ პატარა ქვეყანა ვართ, დღეს ფეხზე ვერ დავდეკით, რაც საჭიროა, დავანებოთ გლობალურ პრობლემებს. ვეთანხმები ქალბატონ ნინოს აბსოლუტურად, რომ ჩვენ არც ერთ აგრესიულ სამხედრო ბლოკში არც უნდა ვიყო და არ ზღებულობენ. არც 2-4 წლის მერე მივიღებენ და არც შეიძლება 8 წლის მერე. Ჩვენი სტრაფვა ეგ გამოიწვევს ჩვენი აგრესიული მეზობლის განსაკუთრებულ თქვენიც რა შეუძლია რუსებს. Ორ დღეში შემოვარდებენ აქ და არ დაუშვებენ. ხო, კავკასიის ქედზე დავაყენოთ ბალისტიკური რაკეტები და პუტინს კაბინეტში დავარტყათ. ეს აბსურდია. Ნუ რა ვინ უგვატყუებს და მე მილაპარაკია ძალიან ხელმძღვანელებთან, ნატოს გენერლებთან, ჯერ 8 წლის წინ მითხეს, რომ დაწნარდით თქვენ თქვენ გიფრთხილდებით, თქვენ ვერ მიგიღებთ, იმიტომ რომ ძალიან ცუდად დაგიტრიალდებათ საქმე. ვერავინ ვერ დაიწყეს მესამე მსოფლიო ომს საქართველოს გამო. ამიტომ ვლაპარაკობ. Არც ის პრობლემები, რომელიც აი გვერდზეა ისლამური სახელმწიფოს განსაკუთრებული სისასტიკე, ევროპა ებრძვის, ამერიკა ებრძვის, რუსები ებრძვიან, დიდი საფრთხეა ჩვენთვის, გვერდზეა და შეიძლება აქ მოტრიალდეს ეს ყველაფერი. Გარდა ამისა, მე არასოდეს მითქავს, ჩემთან აგუნდილოს ევროკავშირში არ უნდა შევიდეთ. Მაგრამ ცოტა დავფიქრდეთ. დღეს ქუჩაში ვერ გამოდიან ევროპელები, ძალიან ბე ისე შეშინებულები არიან ამ ტერაქტებით და ჩვენ კიდე უნდა რამოდენიმე ათასი ჩვენი დევნილი მივიღოთ. ამოიწურა ბატონო გოგი. აღარ ისმის თქვენი ხმა უბრალოდ სამწუხაროდ. ისევ შიდა პოლიტიკაზე გადავიდეთ, სამწუხაროდ ვერ მოგცემთ ბატონო გოგი. შემაჯამებელი გექნებათ, სამწუთიანი ასე რომ შეძლებთ შეაჯამოთ მოსმენილი მოსაზრებები. წინასაარჩევნოდ პოლიტიკოსთა უმრავლესობა გადასახადების შემცირებას პირდება ამ მრჩეველს,
Zogi s-ar trebui să așați aukmes, magram am gândit politicul de la Hanuna cele observațiunepsi. Mă mai interesează cu ei partii bis, hedua, gada să așați pe tânăc avșirebit, perat arană clip să interesua, istrat muacal de ba, șemțire bis șemțhovași, buget is deficit hoarșec, cu tânăc. Rogur șei se ba, ras muacal de ba, istan hebirat, gada să așați șemțire bis cele ba, ibaton, cu ei gândit să bată. Mă ba muaclo ise, rumui matos. Da, gada sa hotu sistema aram holot asociir de bude si imas tan ruagat sa sheni na sahenci pos mia kus ruagat sa shemo saulis ruagat sa nazili. Arame tu itong kmanis biznes izdat armo ebis amahalisebel situacias. Da, aset sa gada sa hotu sistema chuens specialistes mia chniat izrat sukwe bujer gula barakia diferenci rebuli sa gada sa hotu sistema. Romelit sa irti shansis proiectan ertat, rats masobriva da hali businessis dats trebas unda utskobdes khels da esari tseli tsatchi sadats 5000 ahali the businessmeni romelmats jamshia 4 tslis ganmolobashi 20000 ahali businessi da tsarmobis datsqet sashvalo fenis tsinapi tsarmo tsamotsevis tsinapi romla sheknas magram sad rogor ekonomikuri gamtsovebi ro es qolaperi dedakhalaks ar miezelos klaus sadats Ari, economicuri active, obisnuiți în acele dați liga regiunii. Am întâmplat diferențele bune, masaga de să facă sistemul romelit. Tânăbar pirovești ce am de ce am energie, tu ești vinți. Achlosarit ce domag bazartan de resurse, dar vinți șorsare. Demografiul și situații din gamom dinare, dați lobi din gamom dinare. Dar nu că de masaga de să facă sistemul, șase sau zece procente tu ari, anți acariz, magali, 80% este adgat, zahal business, îți scap. Eger dați regiunii, ma kigek neva 80%, a kigek neva 80%. Demografiul și situații din gamom dinare, de sirtule, din gamom dinare, cu proporțiul atât bune privia, da, x a dat arari, dar agat mai izda x, că smușau, vas mi uheda, va te misa rotați, e gata să hade. Ize, mate, va imitor x a er tot arihu. Amitom, diferențirebul și agata să hotu sistema, romelic, economica, ghișeliz, tels, sakartulos, teritoriaze, da, amau etro, sahal, business, adzle, sașoale, vas rotat, ghes, perze, da, concurentul nariani, gahtez, da, sahemci, poți ehmareba. Du procent ogzeu adiani creditis micemit, hoi mahal business da tana maset, ce gauatian diferențirebul sa gada sa hodo regim suhe, teli kvehenis chartuis sa șoale vas gazleus, ahali economicul, ahali economicul procesepsi. Ca să gebi, adi dimatba. Kabaton Nino, tkveni musa treba mai interesebs gada sa hodo tana kashrebi, da biuget taras tavarim, tavarim, tkveni igavit parlamentis tajdumar, da biuget și Ramnișnul lui Bakșem Saulebs, cu un debat în Madavit, m-am dedicat, m-am spus, rom tam nișnul lui Ania, biogeci, os, indenigat sahadirom socialuri, alt sahadir, trebuie os măgoareboli. Raunda șemțirtes, cade sahadebitan, da, rogor unda, da, balans de ses, oala perisahmuti pe biogeci. Iti tu pirul este oli sa imisatui rom socialuri, bunthovne bitak, ma opil des, mo sahleobis, amistui smart oisk iarar, nișnul lui Ania, rom beuriga de sahadir, os, namagaliga de sahadir, amistui nișnul lui Ania, is rom rad șemudis, biogeci, is oradiknes, gada nacile boli, da, ara uhaira, tot rogor ces, șirșem tkova, șihteba, da, hteba, drevandeli, heli suplebis, drosat, smatjoris. Celiam nișnul lui Ania, is rom saga de sahado, sistema, martlac radicalura, tikne șețului, čuengu aux, magalita, cașemu se uloga de sahadir, șem cireba, tagi gmili, tormet procent am demo, gebis gada sahadir, șem cireba, ad procent am de, da, dividendze gada sahadir, șem cireba, or procent am de, magram, esararim, tavarim, holur, tavari aris, is, rom realurat, ihos, isac armoi, birom, isac am gada sahadebs, tauce se pe elementarulat. Ihos realurat, meti, cireda sașualo businessis. Წარმომადგენელი საქართველოში იყოს ისეთი პირობები, როდესაც დაუშვათ ახალ ბიზნეს სახელმწიფო ყელში კი არ წდება და კი არ დაახრჩობს, არამედ მისცემს განვითარების შესაძლებლობას და ასევე ძალიან წაახალისებს იმ ბიზნეს, რომელიც რეინვესტიციებას ახორციელებს, ანუ მოგებას დებს საწარმოს გათართოებაში, რომ მეტი სამუშაო ადგილი იყოს შექმნილი. Ამას ყველაფერს ჭირდება არა მხოლოდ საგადასახადო სისტემის ძალიან სერიოზული ცვლილება, ამას ჭირდება რეალურად სახელმწიფო სწორი პოლიტიკა, როგორც საგარეო, ასევე საშინაო. Imitom rom, veranairi საწარმო, veranairi biznesi, veraperi ქვეყანაში normalurat, veri funcționireps, tu ქვეყანას არ აქვს normaluri ურთიერთობები, tu ქვეყანას არ აქვს elementarulat, გასაღების ბაზარი იმ პროდუქციის, რომელიც უნდა შექმნას მცირე და საშუალო ბიზნესმა და რომელზეც ესა თუ ის გადასახადი უნდა დააწესო. Ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ ლარი გახდეს რეალური და ერთადერთი საგადასამხდელო საშუალება, იმიტომ რომ ის რაც ჩვენთან ხდება, ლარის პრაქტიკულად უგულებელყოფა ხდება ძალიან ხშირ შემთხვევაში.
ხალხში. Ну ხა მე მესმის რომ უფრო ვერ გავაფართოვებ ხა ამ თემაზე საუბარს, თუმცა თქვენთან ვისაუბრეთ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ქვეყანაში მოწესრიგდეს საბანკო სისტემა. Კარგია, როცა ძლიერი ბანკები გაქვს, მაგრამ ძალიან ცუდია, როდესაც ბანკების მოგება არის უსაშუალო და ეს ყველაფერი გასაგებია. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გოგი. Გადასახადები, როგორც ო, მკინეული თემაა ძალიან. Რეცოლთა პარტიის წარმომადგენელი, რა უნდა შემცირდეს, როგორ და ეხლავე მოგახსენებ, ძალიან ცოტა დრო მაგის ალაპარაკოთ, ძალიან ბევრია. 2002 წელს ჩვენ ვიყავით პარლამენტში და ძალიან ჩამოყალიბებული ქართველმა ექსპერტებმა გააკეთეს ეს და რა უცხოელების კანალით გააკეთდა. ძალიან ჩამოყალიბებული საგადასახადო კოდექსი. Pirul echitvit mirebuligo, mere aeria kvegana, sheitvala tamrovoda, es mere vegargavit. Ai imis dabrunebaze vela parakochven da zalyan bevri rame, rats Khalbatonino tkva da rats khamtkva, ik ari es mogtsemuli. Qvela shemtkhovashi me bevri kvegnis magalits moviqvan, kvegnebi omis mere ragats katastrofebis mere dadgen pegze minimalizatsiit გადასახადების. Ძალიან ბევრი რამე შეიძლება გაკეთდეს, მე თუნდაც მოგიყვანთ თქვენ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ როგორ ადგა ფეხზე გერმანია, საფრანგეთი, სწორედ ამიტომ ჩვენ ავიღეთ ყველაზე მომაკვდანებელი ნორმა. Ჩვენ მივიღეთ კოდექსი, რომელიც არცერთ შემთხვევაში არ შეუწყობს ხელს წარმოების განვითარებას. Აქ ძალიან ბევრი მიგვაჩნია ჩვენ, ეს არის ევროპარაკო ბიზნესმენების, ჩემი კოლეგების ენით. Ძალიან ბევრი გაუგებრობაა. Ჯერ მტკიცებულების ტვირთი უნდა მიდიოდეს შემოწმებელზე. ეხლა არის პირიქით და აქედან არის ძალიან ბევრი გაუგებრობა. ჩვენ ლაპარაკობთ იგივე საშემოსავლო შემცირება გადასახადის. ჩვენ ლაპარაკობთ თის რეგიონებში, საერთოდ 10 წლით არ უნდა იყოს დაბეგრვა, ოღონ წავიდეს ხალხი გააკეთოს და ის თა დაიცალა. დემოგრაფიული პრობლემებია, ხალხი ჩამოვიდა თბილისში, მოძრაობა არ შეიძლება. ჩვენ მერს არ აქვს საშუალება რომ გადაწყვიტოს ეს, იმიტომ რომ ვერ აკეთებს ორ ნაბიჯებს ქალაქში, მოძრაობა აღარ შეიძლება. თქვენთან მოსვლას მოუნდით აქედან 9:30 საათი. ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება, ჩვენ დავაბრუნებთ ამ კანონ პროექტს. თუ იმას გაითვალისწინებს ახალი პარლამენტი, რა თქმა უნდა ეს ძალიან წაადგება და დიდი გადატვირთული წინ ნაბიჯი იქნება. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ დავით. გისმენთ. Ქალბატონ თამარ, გადასახადებს ჩვენ არ განვიხილავთ როგორც ფისკალურ ინსტრუმენტს მხოლოდ, რომ ბიუჯეტში მეტი შემოსავალი შემოვიდეს. გადასახადი არის სახელმწიფო პოლიტიკის განხორციელების უმნიშვნელოვანესი ინსტრუმენტი. ამ თვალსაზრისით იმ ავადსახსენებელი 2002 წლიდან, რაზეც ბატონი გოგი საუბრობდა, ძალიან შორს წავედით და ბატონი ბაქრაძის ყოფილმა მთავრობამაც და ბატონი კვირიკაშვილის დღევანდელმა მთავრობამაც სწორი ნაბიჯების გადადგეს ამ მიმართულებით. დღეს ჩვენ გვაქვს გადასახადის რაოდენობის თვალსაზრისით სახეობები მინიმალური და განაკვეთებით საკმაოდ დაბალი. ანუ ზოგადად ლიბერალური საგადასახადო სისტემა გვაქვს. სულ რამოდენიმე თვის წინ პარლამენტმა კენჭი უყარა და დაამტკიცა მთავრობის პროექტი რეინვესტირებული მოგების გათავისუფლება მოგების გადასახადიდან მომავალ წელს, ანუ სტიმულები სახეზეა. მაგრამ ჩვენ ვერ ვიყენებთ გადასახადებს როგორც პოლიტიკის კეთების ინსტრუმენტს. მაგალითად, პროპორციული საშემოსავლო გადასახადი. ნიშნავს იმას, რომ 150 ლარიანი შემოსავლის მქონე პირსაც 20% ეკვითება და სახელმწიფოს მიაქ და 20000 ლარიანი შემოსავლიან პირსაც 20% სახელმწიფოს მიაქ. რას ნიშნავს ერთისთვის და მეორესთვის 20%-ის გადახდა? ერთისთვის ნიშნავს კვირაში 7-დან 2 დღე შიმშილს, მეორესთვის ნიშნავს შესაძლოა კანარის კუნძულებზე 1 დღით ნაკლებ შვებულებას. შესაბამისად, არასწორად და არასამართლიანად დიდი ტვირთი ადევს დაბალ შემოსავლიან მოქალაქეებს. Tu ჩვენში გადავალთ იმ სისტემაზე საშემოსავლო გადასახადის, რომელიც ადაპტირებულია უმრავლეს ქვეყანაში, როდესაც არ არის პროპორციული გადასახადი, დაბალ შემოსავლიანები დაბალ პროცენტს ეხდიან, მაღალ შემოსავლიანები მაღალ პროცენტს, 10 დაბალიან 15-ს მაღალიანი. Ჩვენ ამით შევძლებთ ის პროექტი დავაბრუნოთ, რომელიც ქართულმა ოცნებამ შემოიღო, მაგრამ მერე გავაუქმეთ, იმიტომ რომ 60000 60 მილიონი ლარი უჯდებოდა სახელმწიფოს, ეს იყო საარსებო მინიმუმის არ დაბეგვრა. Ანუ ადამიანს სიცოცხლისთვის რა აუცილებლად ჭირდებაო, სახელმწიფო თვითონვე ამბობს 160 ლარი თუ 170 ლარი და რომ გამოიმუშავებს ამას ადამიანი და მე 20%-ს კიდე სახელმწიფო არქმევს. Ანუ ჩვენ უნდა დავარეგულიროთ გადასახადები დიფერენცირებული სისტემის და გადასახადის გადამხდელი უნდა ვაქციოთ მოქალაქედ. Ჯერ უნდა ჩაუდოთ ჯიბეში ადამიანს მიღებული შემოსავალი. Მერე იქიდან ამოიღოს, გადაიხადოს და გახდება მოქალაქე. ძალიან დიდი მადლობა. მეხუთე კითხვა, რომელიც ინდივიდუალური იქნება, ოღონდაც ეს ყველაფერი მოხდება სარეკლამო ჭრის შემდეგ, ისევ და ისევ პარტიები მოუწოდებენ ამომრჩეველს, რომ მათ დაუჭირონ მხარი. მოვისმენთ ამ რეკლამებს და რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით ეთერში.
საზოგადოებრივი მოწყობის ამერიკის განვითარების საერთაშორისო სააგენტოს USAID-ის საარჩევნო სისტემათა საერთაშორისო ფონდის IFES-ის ნაწილი. საქართველოში ცხოვრების დონის გასაუმჯობესებლად საჭიროა ბევრად უფრო ხარისხიანი განათლების და ფინანსურად მდგრადი ჯანდაცვის სისტემა. მასწავლებლის პროფესია უნდა იყოს პრესტიჟული. ჩვენი გეგმით პირველივე წელს მასწავლებლის საბაზო ხელფასი გახდება 650 ლარი, ხოლო სკოლა გახდება უფრო ძლიერი და დამოუკიდებელი. სოციალური დახმარება აუღდგება ყველა იმ ადამიანს, ვისაც უსამართლოდ მოიხსნა. საცხოვრთაო ჯანდაცვის პროგრამა გახდება უფრო სამართლიანი. დღეს არსებულისგან განსხვავებით გათვალისწინებული იქნება მედიკამენტების ხარჯებიც. ჩვენ მილიარდით შევამცირებთ უსარგებლო ხარჯებს. ამ თანხის ნაწილით დავაფინანსებთ ჯანდაცვას და განათლებას. წელსვე 50 ლარით გავზდით პენსიას. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ახალი ენერგიით საქართველოს წინსვლისთვის. ქართული ოცნების სწრაფი განვითარების პროგრამის ფარგლებში შემდგომი 4 წლის მანძილზე გაგრძელდება ჯანდაცვისა და სოციალური პროგრამების განვითარება. ამოქმედდება პენსიონერების დასაქმების პროგრამა „ცხოვრება გრძელდება“. ქვეყნის ეკონომიკის განვითარების შესაბამისად ეტაპობრივად გაიზრდება პენსია. პირველადი მოხმარების 300 დასახელების მედიკამენტზე დაწესდება ზღურული ფასები. ქრონიკული დაავადებების მქონე უმწეო პენსიონერებს პირველადი მოხმარების მედიკამენტებს სახელმწიფო სრულად დაუფინანსებს. პირველადი ჯანდაცვის მიწოდამადობისა და ხარისხის გაუმჯობესების ხარჯზე დაავადებების ადრეულ სტადიაზე დამარცხების ალბათობა 80%-მდე გაიზრდება. 2020 წელს საქართველოში ჰეპატიტის პრობლემა სრულად აღმოიფხვრება. 2017 წლიდან სკოლის მასწავლებლების საშუალო ხელფასი გახდება 800 ლარი. სწრაფი განვითარების გზით ჩვენ მივაღწევთ კეთილდღეობას. ქართული ოცნება. საარჩევნო ბლოკი თოფაძე მრეწველები, ჩვენი სამშობლო. შემოხაზეთ 19. ქარელის რაიონს აქვს ნაყოფიერი მიწები, საბადოები და შესანიშნაობები, აქ ცხოვრობს შრომელი ხალხი. მაგრამ აქ ორკეგიან მოსავალს ვერ ტყავენ მიწებს, ქარელის ხმა არ ისმის პარლამენტში. ჩვენ გვჭირდება გადამამუშავებელი წარმოება, ტექნოლოგიები, გასაღების ბაზრები, ტურიზმის განვითარება. ქარელის რაიონი უნდა გახდეს სახელმწიფო პროგრამების პრიორიტეტი. ჩვენ პროფესიონალებს შეგვიძლია შევცვალოთ ქარელი. ეხლა თქვენი გადასაწყვეტია, როგორ ქვეყანაში ვიცხოვრებთ. გავთავისუფლდეთ ტრობის გამღვივებელი პოლიტიკოსებისგან თუ არა. გავთავისუფლდეთ მონოპოლიებისგან პოლიტიკასა და ბიზნესში თუ არა. დავამკვიდროთ ევროპული სახელმწიფო და კეთილდღეობა თუ არა. შევქმნათ საქმიანი და კვალიფიციური პარლამენტი თუ არა. ხვალ ზუსტად ისეთ ქვეყანაში ვიცხოვრებთ, როგორსაც დღეს თავადავირჩენთ. ეს მიწა, ეს ბარაკა და დოვლათი, შენმა წინაპარმა შემოგინახა და დაგიტოვა. შენ, აი ამ ბავშვებს და ამ ოხუც. მაგრამ წლების მანძილზე შენი დანაშაულებრივი დუმილის გამო განიძარცვა, გაპარტახდა, გასხვისდა, დაობუდა, დაინგრა. ხოლო ახლა დროა დაიბრუნო ის, რაც შენია. გადამწყვეტი ბრძოლა არის დღეს. 26 მაისი. დაფუძნდა საქართველოს რესპუბლიკა. 26 მაისი. გამარჯვება ზრიად გამსახურდია. 26 მაისი. დაიბადა მერაბ კოსტავა. 26 აგვისტო. დაიბადა მამა გაბრიელი. 26 იანვარი. დაარსდა ქართული უნივერსიტეტი. 26 ეროვნული ფორუმი. თქვენი ოჯახების ეკონომიკურ გაძლიერებას ჩვენს ქვეყანაში მშვიდობა და სტაბილურობა სჭირდება. ერთადერთი, რაც ამას გარანტირებულად მოგვიტანს, უბლოკო სტატუსის გამოცხადებაა. ეს იქნება ჟანგბადი ქართული ეკონომიკისათვის. გავაუქმებთ სავიზო რეჟიმს და სრულფასოვნად გავხსნით რუსულ ბაზარს. ჩვენი მიზანია საწარმო ყველა რაიონში, ექსპორტი ყველა ქვეყანაში. მე ვიცი ეს როგორ გავაკეთო. მოდით არჩევნებზე. ხარი დაუჭირეთ ნინო ბურჯანაძე დემოკრატიულ მოძრაობას. შემოხაზეთ ნომერი 3. საზოგადოებრივი მოწყობის ამერიკის განვითარების საერთაშორისო სააგენტოს USAID-ის საარჩევნო სისტემათა საერთაშორისო ფონდის IFES-ის ნაწილი.
ჩვენ დააბრუნდით ეთერში თქვენ უყურებთ გადაცემას მთავარი არჩევანი. ჩვენ საუბრობთ არჩევნებამდე 5 დღით ადრე იმ პრობლემებზე და პრობლემების მოგვარების გზაზე, რომელიც მრავლად არის ქვეყანაში. უნდა მიიღო მონაწილეობა 9 კვალიფიციურ სუბიექტს, მაგრამ მხოლოდ 4-ია დღეს ჩვენს დარბაზში და მათ ამისთვის განსაკუთრებული მადლობა. მე მაინც კიდევ ერთხელ დავასახელებ იმ პარტიებს, რომლებმაც უარი თქვეს დღევანდელ დებატში მონაწილეობაზე. ეს არის ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, თავისუფალი დემოკრატები, ლეიბორისტული პარტია, პატრიოტთა ალიანსი, სამაგერად ჩვენთან ერთად არიან ეროვნული ფორუმის საარჩევნო სიის პირველი ნომერი ბატონი კახა შარტავა, ნინო ბურჯანაძე გაერთიანებული დემოკრატების საარჩევნო სიის პირველი ნომერი, ბატონი გოგი თოფაძე, რომელიც გახლავთ ბლოკის თოფაძე, მრეწველები ჩვენი სამშობლოს პირველი ნომერი საარჩევნო სიის და დავით უსუფაშვილი, რესპუბლიკელების საარჩევნო სიის პირველი ნომერი. ეხა მე თქვენთვის მაქვს ინდივიდუალურად ცალ-ცალკე შეკითხვები, ამისთვის ჩვენ სამ-სამი წუთი გექნება თითოეულ თქვენთაგანს და თუ ქალები წინ გაუშვათ, ასე ვთქვათ, ქალბატონი ნინოსგან დავიწყებ ამჯერად. ქალბატონ ნინო, პოლიტიკაში ქალი კაცი არ არის, სწორი, ასე ვთქვათ, გამიჩნდა. აბა მეტი ქალები პოლიტიკაში? მე ქალები პოლიტიკაში, ხო, ჩვენი ქალები. არა, კენჭის ყიდაც ასე გამოდიოდა, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ ქალბატონი ნინო შეიძლება თქვენ ქალია და აჰა. გასაგებია. ისარი ხიარაც გვეტილია. ქალბატონ ნინო, ვიზა ლიბერალიზაციის სისტემის ამუშავების შემთხვევაში ალბათ გაიზრდება იმიგრაციის რაოდენობა საქართველოში. როგორ ფიქრობთ, უახლესი 4 წლის განმავლობაში როგორი უნდა იყოს იმიგრაციის პოლიტიკა? ანუ იმიგრაცია ეს ის საკითხია, რომელზეც ყველა ქვეყანაში მსჯელობენ, მე მგონი საქართველოს გარდა. როგორი უნდა იყოს პოლიტიკა? უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციას, მოდით ნუვიტყვით ამას როგორც მომხდარ ფაქტს, იმიტომ რომ მე არაერთგზის ავღნიშნე იმის თაობაზე, რომ ვიზა ლიბერალიზაციის მიღება საქართველოსათვის საკმაოდ რთული იქნება ეხლა ამბითარებაში და ეს დადასტურდა არაერთგზის, რამდენჯერ გადაიდო და ეხლა კიდე გვეუბნებიან, რომ არჩევნების შემდეგ იქნება ეს საკითხი განხილული. ამავდროულად ჩვენს მოსახლეობას უნდა ვუთხრათ სიმართლე, რომ ვიზა ლიბერალიზაცია არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენი მოქალაქეები წავლენ და ევროპაში მუშაობას დაიწყებენ. ეს არ არის სამუშაო ვიზები, ეს არის უბრალოდ მოკლევადიანი ევროპაში მოგზაურობისათვის განკუთვნილი ვიზები, რომელიც ადამიანებს მისცემს შესაძლებლობას უბრალოდ ვითომ და უფრო მარტივი პროცედურით მოხვდნენ ევროპაში, მაგრამ ესეც არ არის მარტივი პროცედურა, იმიტომ რომ მათ დაჭირდებათ გაცილებით მეტი საბუთების წარმოდგენა აეროპორტში, ვიდრე შეიძლება ეს დაჭირდეთ საელჩოში და შანსი იმისა, რომ ვიზა ლიბერალიზაციის არსებობის შემთხვევაში და ყველა საბუთის არსებობის შემთხვევაშიც კი მათ უკან არ გამოაბრუნებენ იმავე თვითმფრინავით, რომელიც თბილისში გამოფრინდება უკვე ნამდვილად, ძალიან ნაკლებია. რაც შეეხება საერთოდ ვიზებს, რაც შეეხება საერთოდ ემიგრაციას, ჯერეთი ვიზებთან დაკავშირებით მე ერთ მნიშვნელოვნად ვთქვი, რომ აი რაც ნამდვილად შეიძლება რომ გაკეთდეს და რისკენაც ერთი ნაბიჯია გადასადგმელი და მე ამ ნაბიჯს აუცილებლად გადავდგამ ხალხის მხარდაჭერის მოპოვების შემდეგ, ეს არის რუსეთთან სავიზო რეჟიმის გაუქმება, იმიტომ რომ უამრავი ადამიანია ჩვენი მოქალაქე რუსეთში, რომელსაც აქ ნათესავები ყავს, მათ მიმოსვლა სჭირდებათ და რუსეთთან ვიზების გაუქმება ნამდვილად გაცილებით უფრო მარტივად არის შესაძლებელი ვიდრე ევროპასთან, თუმცა მე არც ევროპასთან ვიზების გაუქმების საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. რაც შეეხება საემიგრაციო პოლიტიკას, ეს უნდა იყოს ძალიან გონივრული, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ის პოლიტიკა, რომელიც იძულებით განახორციელა ევროპამ, ძალიან ნათლად აჩვენებს იმას, რომ ემიგრაციას ძალიან სერიოზული სიფრთხილით უნდა ყურება. ჩვენ ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ის პრობლემა გვაქვს, რომ ჩვენი მოსახლეობა გაედინება საქართველოს ფარგლებს გარეთ და ჩვენ კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს, იმიტომ რომ სწორედ ახალგაზრდა ქალები და მამაკაცები, რომლებმაც ოჯახი უნდა შექმნან, რომლებმაც შვილები უნდა გააჩინონ, მიდიან საზღვარგარეთ ლუკმაპურის საშოვნელად და საკუთარი შვილები და საკუთარი მშობლები მიტოვებული ყავს და სხვის მშობლებს და სხვის შვილებს უვლიან საზღვარგარეთ. ზუსტად ამ პრობლემებს რომ მოევლოს, აუცილებელია, რომ ქვეყანაში რეალურად მართლა შეიცვალოს ეკონომიკური ვითარება, მიმზიდველი გახდეს ქვეყანა და მიმზიდველი კი არ გახდეს მხოლოდ ჩვენი მოქალაქეებისათვის, ის ყოველთვის მიმზიდველი იქნება, რაც არ უნდა მძიმე მდგომარეობაში იყოს. ეკონომიკა განვითარდეს ისე, რომ ადამიანებმა დაბრუნება შეძლონ და ემიგრაციაზე თვალი არ ეჭიროთ. 10-დან 9 ადამიანს დღეს რომ კითხო, სურვილი აქვს რომ წავიდეს საზღვარგარეთ,
და სამუშაო იქ იპოვოს. 10-დან 9 ახალგაზრდას უნდა რომ საზღვარგარეთ წავიდეს. ეს არის კატასტროფა ქვეყნისათვის. Ამის მაგალითები არის პატარა სახელმწიფოებში, მაგალითად იგივე ბალტიისპირეთში, როდესაც მოსახლეობა განახევრდა, მესამედი დარჩა, ეს ქვეყნისთვის არის კატასტროფის ტოლფასი. Ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი მოსახლეობა ქვეყნიდან არ გადიოდეს, ჩვენი მოსახლეობა აქ პოულობდეს დასაქმების და სწავლების შესაძლებლობას. გასაგებია. Agares, mi-a scăpat, dar nu-mi zălim de timp, după patru gogișe, le bat contan. Mie mă interesează, tu ai nimic să zrebă, uțhori, investiții, bis, moze, bis, politic, asta nu ca și rebit. Ai rogur, hedau, tu ai scot ra mecanisme, biar se vopsa, mi se otrom, maximalul imugibă, nahos, cu anam, uțhori, investiții, bis, gan, tu hedau, tam, mi-s perspectiva, da, izraz, cu anahsenet, import, export. Globalul სახელმწიფო ქვეყანა სამყაროში ცხოვრობთ, ანუ როგორ შეიძლება რომ იმპორტ-ექსპორტი, ასე ვთქვათ, იძახოთ რომ უცხოური პროდუქცია რატო შემოდის ამდენი ქვეყანაში? Აქედან დავიწყოთ მაშინ. Მე არ ვლაპარაკობ რომ უნდა შემოდიოდეს, უნდა კონტროლდებოდეს. 2004 წლიდან არავინ აკონტროლებს იმპორტირებულ პროდუქციას. Ეს უნდა იცოდეთ თქვენ. Იმიტომ არის რომ ძალიან უხარისხო პროდუქტი შემოდის. Მე როგორც ვთქვა, ექსპერტი და სპეციალისტი, ძალიან ბევრი სურსათის, ძალიან ბევრი ხარისხის სურსათი შევიმოწმებია და გეუბნებით, რომ დიდ საფრთხეს წინაშე ვდგევართ. Არ არის ეს მისაღები, აფრიკის ქვეყანა აღარ არის აფრიკაში, ვინც არ ამოწმებს იმპორტირებულ სურსათს. Ჩვენთან ეგ არ არის, ეს 2004 წლის მერე ვერ დაλαგდა. Ეხლაც არ არის. აბარია სოფლის მეურნეობის სამ, ბატონო, ვალდებულება ხო გვაქვს სურსათის უნებლობის? კანონები გვაქვს მიღებული, რომ იყოს მარკირება, ძალიან კარგად რო ჩანდეს, მაგრამ არც ამას აკეთებენ. იმიტომ რომ ეს ძალიან ძალიან დიდი მოგება აქვს ზოგიერთებს, ვინც იმპორტითა დაკავებული. მე უნდა გითხრა თქვენ, რომ თუ ეს გაგრძელდა, მაშინ საქართველოში ჩვენ ვერ შევძლებთ ყველაზე დიდი პოტენციალის გამოყენებას, ანუ ბიოპროდუქციის გატანას ექსპორტს. ეს იმხელა სხვაობა, აი ეს ქიმიური დანამატები, მავნე დანამატები ისე მომრავლდა. მე მაგალითს გეტყვით, ევროკავშირის ქვეყნებში 98 ქიმიური დანამატი არის აკრძალული. ცნობილი, რომ ჩვენთან ამ 98-დან მხოლოდ 2-ია აკრძალული. უცხოური ინვესტიციებს რაც შეეხება? დავიწყოთ ინვესტიციებს, ეგაც კაი თემა იყო, მაგრამ რა თქმა უნდა გვჭირდება. მაგრამ უნდა ვიცოდეთ, უცხოელი ინვესტორი არ არის ქველმოქმედი. Იმას თავის ინტერესები აქვს და უნდა ისწავლოს ქართველებმა, მე მა გამოცდილება კასტელთან, მილიარდერთან მქონდა ჭიდილი და საერთოდ ლაპარაკო. Რა თქმა უნდა ჭირდება. გვჭირდება დღეს ინვესტიციები, თანამედროვე ტექნოლოგიების შემოტანა, მაგრამ ცოტა დაუკვირდეთ იმ ხელშეკრულებებს. Ძალიან კაბალურია. Თუ ეხება რამე, რომელიმე ისე დარგებს, როგორც არის ნავთობი, გაზი, გადასამუშავებელი მრეწველობა, იქ უნდა ვიფიქროთ, უნდა შევქნათ რაღაცა ჯგუფი, რომელიც ამ ბიზნეს გეგმებს გაასწორებს, შეამოწმებს. წარმოუდგენელია და უნდა ვიცოდეთ, რომ ინვესტორი შემოდის, თავის მოგებას ეძებს. მაგრამ უნდა შევათანხმოთ ეს ყველაფერი, რომ ჩვენს დარჩეთ მოგებული და ინვესტორიც. ეგეთი მაგალითები შემიძლია ძალიან ბევრი დავასახელო, როცა ქართველი ინვესტორი, то есть ქართველი, ესე იგი პარტნიორი ინვესტორის დაან დაიჩაგრა და გასაყიდი გაუხდა მთელი ქონება. Ძალიან გთხოვთ, ეს უნდა იყოს ვეუნების უყელას, უნდა იყოს ძალიან კონტროლის ქვეშ და უნდა ინვესტორი, უნდა იყოს ვალდებული ის პირობები. Არა, 10 წამი გაქვთ. კი ბატონო, ინვესტორის ვალდებულებას იღებს, ცოტა სიამაყე უნდა ქონდეს ქართველ მხარეს. Უნდა მიიღოს ის, რაც მისაღებია. ახლა უკვე ამოიწურა სამწუხაროდ. ბატონ დავით, თქვენ უკვე ბრძანეთ ის, რაც თქვენს პროგრამაში არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი საკითხად, მე გულისხმობ გაკეთდეს განცხადება, პოლიტიკური განცხადება, რომ საქართველოს ტერიტორიაზე განლაგდეს ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზა. ქალბატონმა ნინომ თქვა, რომ ეს საფრთხის შემცველი იქნებოდა ქვეყნისთვის. Რა არგუმენტები გაქვთ, რომ სიკეთეს მიიღებს და ასე ვთქვათ, პრობლემების თვალსაზრისით არ იქნება ესეთი პრობლემები, რომელიც რაღაცა, არ ვიცი მე, ახალ თავსატეხს გაუჩენდა ქვეყანას და სახელმწიფოს? Რა გაძლევთ იმის გარანტიას, რომ ეს განცხადება და ეს ქმედება ახალ პრობლემებს არ შეუქმნის ქვეყანას?
Pirul și capătul întâmplător, mi-a dat ceva în Republica Lebe, am odată, tichedan, am sacartul os probleme, ocupația asta, dacă au șirebit, ruseta, dacă au șirebit, izrdeba, da, am țirdeba. Tu dinamica scada o lipcă în toals, abhazeti da, opili sam pretoseti, rusetma mitața, mașini, rodesa, sacartul și NATO-ze, Irakul teretel la Barakobdom, holot, m-am aglat televizor și. Asta era NATO, ar peșua și eric. Abhazeti da, opili sam pretoseti, rusetma mitața, da, sacutar control, da, ucum de bara, mașini, rodesa, sacartul, arane, euro, ca și ziar sau brubda, da, ar, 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 Da, amito, kide sva sahemtsipos baze shemoqana konflikts gamoitsos. Ukatsraoda iz ra baze vidgas ak. Okupanti samkhedroebi akontroleben chvens territorias. Da, gavcherdet ase? Anu sva bazis shemoqana da rusuli samkhedroebis qopna soxumsa da tskhinuatshi. Es ertsi tqeze dasaqenebeli sakitkhia? Kveqnis tavdatsvistvis, kveqnis usaptkhoebistvis, sakartveloshi დამატებითი ჩვენი მეგობარი ქვეყნების სამხედრო ძალების ყოფნა და რუსული შეერაღებული ძალების ყოფნა ცხინვალში და სოხუმში და ამ ტერიტორიებზე ერთ სიტყვაში განსახილველი საკითხებია? ამიტომ შევხედოთ პრობლემას ძალიან პირდაპირ თვალებში. Საქართველო იმყოფება არაპოტენციური საფრთხის ქვეშ. Არამედ საქართველო არის უკვე ოკუპირებული და საქართველოს ემუქრება მეტი საფრთხეები თუ ჩვენ ვერ მოვძებნეთ ჩვენი უსაფრთხოების გარანტიები. Ერთადერთი, რასაც ქალბატონინო და ბატონი გოგი გვთავაზობენ არის ის, რომ რუსეთი სახიფათო ქვეყანაო, აგრესორია, ო პუტინმა შეიძლება დიდი უბედურები მეტი ჩაიდინოსო, ამიტომ რაც არის ამას შევეგუოთო და ენის მოჩლექით უკაცრავად, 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 გექნება 3 წუთი და 9 წუთი უკაცრავად. მოითმინეთ. დაველოდოთო, თქვა თუ არის ყველაზე, დავრჩეთ მარტო და აი მარტო რო დავრჩებით, მერე ვნახოთ რამდენი ბაზა იქნება საქართველოში რუსული. Tu vitui tu ars NATO-ში გაწევრიანებაზე, tu vitui tu ars იმ ქვეყნებზე, რომელთა დიპლომატიური ძალისხმევა შეჩერდა 2008 წლის კატასტროფა, რომელთა გამოისობით არის დღეს საქართველო ჯერ კიდევ რუკაზე ერთიანი ქვეყანა, არაღიარების პოლიტიკა, რომელთა გამოისობითაც არის ის, რომ ჩვენ დღეს კიდევ გვაქვს შანსი ერის ისტორიული ამოცანა შევასრულოთ, დამოუკიდებელი და თავისუფალი საქართველო, თავისუფალი ქვეყანა შევქმნათ ამ ტერიტორიაზე. Eso ar gamovao, amisi gveshiniao, amas khipatebi akhlavso, da amito daunebdet rogorts ariso. Ara batonebo, da kalbatonebo. Pirikit unda gadavdgat upro tamamina bijebi, tu gvinda rom uzrumeqot chveni usaptkhoeba. Soret Siria da es qvelaperi amaze migvanish. Zalen didi madloba. Shemajamebelch kalbatono Nino. Mikrofoni ara aris samtsukharo chartuli. Ashkara uzustoba iqo tu es ariqo shegnebulat gaketebuli. Chema jamebel, chem toro samtsukharo tsesebia sakmaud iseti. Batonqa me Es aris is debati, romelits shemoktavza im amerikulma organizatsiam sakmaud seriozulma da A, batno kakha. Khmebi aris mi samtsukharo. Batno? Amerikelebis kanakhtnerobis kholo, shemoktavada da ona gaoketo. Tsesebi gagzavneli iqo batno gogi da qolani davtankhvit kho. Ki batono. Batno kakha, me tkventan ma gasti kitkva. Begoli zalyan kartuli proekti gamovida, rasats me uqure. Მე მაინტერესებს თქვენი განმავლობაში მოახერხეს მაინც რომ რაღაცა ერთმანეთს აი მე არის თქვენი ხმაჯერჯერობით არ არის ჩართული მე მაინტერესებს როგორ ხედავთ ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების ქვეყნის მშენებლობაში ცხოვრებაში ჩართვის მექანიზმებს აი როგორ უნდა ჩავხდოთ ისინი იმიტომ რომ გაუცხოვება სამწუხაროდ არსებობს ჩემი ო გაუცხოვება დიბადება მას შემდეგ ალბათ როცა აი ესე დაყოფას და დიფერენცირებას იწყებ, მე ასე მგონია. Არის ქვეყანა, არის სახელმწიფო, არის ერი. Ეთნიკური და რელიგიური უმცირესობა კი არა, ჩემი თანამემამულია ის. იგივეა, იგივე უფლებებით და იგივე პასუხისგებლობით და ვალდებულებებით. Როგორც კი ვიწყებ დაყოფას, ცალკე-ცალკე რაღაც მიზნობრივი ჯგუფების შეგროვებას და მერე მათი უფლებებისთვის ცალკე ბრძოლას, აი მერე იქნება პრობლემები. Ამიტომ ახლა ინტეგრირებაზე ვილაპარაკებ თუ მათ ჩართულობაზე ასე შემდეგ ხო გააჩნია როგორ უყურებ. მე უყურებ ასე. ჩვეულებრივი ჩემი თანამემამულეები არიან. ერთი ქართველი ერი ვართ. Და ეს რაღაცნაირად უნდა
გავაგებინოთ და მიუტანოთ ერთმანეთს. Და არა ის რომ აი არსებობს რაღაცა უმცირესობა, ასეთი რელიგიური უმცირესობა, ეთნიკური უმცირესობა და როგორ მოახდო ინტეგრება საათ. Ის რა სხვა არის, რაღაცა შემოსაყვანია. Ანუ პრობლემებია, ენობრივი პრობლემაა ალბათ. Არის, იმიტომ რომ დამოკიდებულება ასეთი. Დამოკიდებულება ასეთი, რომელიც არის შემოსატრიალებელი და ეს დამოკიდებულება, ხო დამოკიდებულების შეტრიალებას პირველი საკუთარ თავში უნდა ახერხებდე. Და სახელმწიფო უნდა ახერხებდეს ამ მიდგომის ასეთნაირად დანახვას, გონი ეროვნული და ეთნიკური უმცირესობა კი არ არის, თანამემამულეა, ჩემი ერის ნაწილია. Და არის რაღაც, რაც შეიძლება ამის დადასტურებას და შეკავშირებას ჭირდებოდეს და ის უნდა გააკეთოთ. ჯერ თუ გააავლეს ზღვარი, ჯერ თუ დაარქვი რაღაც და მერე დაიწყე ამის მოგვარება, როგორც ყოველთვის ვერსად ვერ მივალთ. Ამიტომ ამ ურთიერთობებს, რასაც თქვენ ბრძანებთ, ხო ამ პრობლემების მოგვარებას, რომელსაც ახლა გარედანაც მოეძალა საფრთხეები და პრობლემები და ახლა აქ ამბობდნენ, რომ გლობალურზე იქნებ ნაკლები ვიფიქროთ და საშინაოსდავ და კავშირში ერთმანეთთან. Ის საგარეო საფრთხეები და რომ მოგეძალება და შიგნით რომ შემოა, მე ვერც ეკონომიკას მიხედავ, ვერც პლუს გამოვაცხობ და ვერაფერს. ამიტომ არის საჭირო ისეთი კომპლექსური პოლიტიკის და სახელმწიფო მიდგომის შემუშავება, რომელიც საშინაო და საგარეოს ისეთნაირად აგვარებს, რომ ქვეყანა შიგნითაც გიგვარდება და საგარეო საერთაშორისო ურთიერთობაში ისეთ ადგილს პოულობს, რომელიც ამ პრობლემების მოგვარებაში ჩაგირთავს ნებისმიერ მონაწილეს შენიერისა, ის ეთნიკური უმცირესობა ექნება თუ რელიგიური შეხედულება ექნება რა ვიღაცისგან განსხვავებული. Და ამ კომპლექსურობას, ამ სისტემურობას და ამ სტრატეგიაზე შეთანხმებას ემსახურება ის, რასაც მაგალითად ჩვენ ვთავაზობთ ჩვენი პროგრამით ამ მრჩეველს და ვთავაზობთ ყველას, იმიტომ რომ ეს იმდენად კოლოსალური სამუშაოა. მარტო ერთი პარტია ამას არ ეყოფა. ამას ჭირდება ყველა. ყველა პოლიტიკური სუბიექტი, რომელსაც მეტნაკლებად ეს საკითხები აინტერესებს, ის მოქალაქეები და მომხრობლებიც, რომელიც არ ჩართულან ჯერ სახელმწიფო საქმეების კეთებაში და უნდა მოიმხრო და ამიტომ კონსოლიდაციისკენ, ეროვნული თანხმობისკენ, გენერალური იდეების, იდეების ირგვლივ შეთანხმებისკენ თუ წავალთ და ასეთ პარლამენტს თუ მივიღებთ, აი მაშინ ეთნიკური უმცირესობების თუ რელიგიური საკითხების მოგვარების წინაპირობებიც გაჩნდება, თორემ აქ როგორც რაც როგორც გამოგდის, ისე თუ გამოგვივიდა, მაშინ იმ საკითხებსაც ვერ მოვალ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. სხვა შორის არის ზარები და ჩვენი ტელევიზიის ვებგვერდზე კითხულობენ, რატომ არ იღებენ მონაწილეობას ის ხუთი პარტია, რომელიც დაპატიჟებული იყო და არ მოვიდა. მიზეზები სხვადასხვა ჰქონდათ. მე ერთი რახან ოფიციალური წერილი მოგვივიდა, შემიძლია ვთქვათ, გავიმეორო, მაგალითად ნაციონალური მოძრაობა არ მოვიდა, იმიტომ რომ ამ დებატებში არ მონაწილეობდა ქართული ოცნების წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, სხვებიც სიტყვიერად, ასე ვთქვათ, სხვა სხვა მიზეზს დაასახელეს, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ისინი დღეს არ მოსულან ჩვენთან და დებატებში არ მიიღეს მონაწილეობა, რაც მგონია, რომ არასწორი გადაწყვეტილება იყო. ჩვენ უკვე გვაქვს, ასე ვთქვათ, ბოლო შემაჯამებელი გამოსვლებისთვის, სამსამწუთიანი რეჟიმი გექნებათ. ბატონო გოგი, თქვენი წყვეტი. კი ბატონო, დავიწყებ. ან ბევრი სადავო საკითხი გაჩნდა და მე ვიტყოდი სიამონებით ვეთანხმები ჩემ კოლეგებს ბევრ საკითხში, მაგრამ არის თემები, რომელსაც ჩვენ კატეგორიად ვერ მივიღებთ. მიმაჩნია, რომ ჩვენ, ჩვენი თავობა, ჩვენი ქვეყანა ნატოს ვერ მოესწრება ძალიან დიდხანს, სანამ რუსეთი წარმოადგენს ძალას და დღეს რუსეთის სიძლიერე ისეთია, რომ ვერცერთი საგარეო პოლიტიკა, რომელიმე ჩვენ პლანეტაზე არ წყდება რუსეთის შარევის გარეშე. ჩვენ გეუნებიან ძალიან ღიათ, რომ ჩვენ ნატოში ვერ მიგიოთ, იმიტომ რომ ყავთ აგრესიული მეგობარი და თქვენ წაალეთ. ამიტომ ამაზე ლაპარაკი მე მიმაჩნია, რომ ეს არის საზოგადოების ჩესტომაში შეყვანა. რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ მე ჩემი აზრი არავის არ ვაძლევ, სანამ არ მივიღებთ როგორც კანონს, რომ საქართველო უნდა ქართველებმა მართონ და არა უცხოელმა რჩეველებმა, ჩვენ ამის 25-წლიანი გამოცდილება გვაქვს და სად წავედით. გაიხსენეთ 70-იანი წლები, 80-იანი, როგორ ცხოვრობდა საქართველოში ბლეხი, როგორ გუგუნებდა ქარხნები და რა გვიქნეს აი ამ უკონტროლო რჩევებით. ჩვენ არ გვეყო მაშინ სიამაყე, ყავს საქართველოს შესანიშნავი ინჟინერები, მეცნიერები, რომელსაც მიეცეთ დრო და საშუალება, რომ ის შემოთავაზებები თუნდაც გააკონტროლონ. ამიტომ ვართ ამ დღეში და დღეს კიდევ ლაპარაკობთ, რომ მოდით კიდე იმათ დაუგდგოთ, დღეს იმათი ჯარი შემოვიდეს. შემოსულია ჯარი ერთიც მეორეც, ვერავინ ვერ გაბედავს ამას. აგერ შემოიტანეს ნატოს იმან, მე მითხარით, მაშინ მე ისე უფრო
concretul de dăvăgene, psăcii, tare ușas. Nu mitchari te-ți cuvana să arăz americam ștetoba da își cuvana pexe dădga. Erti cuvana mitchari. Vinzi gaiecșa da, șezlo, matimotcileba, zâlenbiuș dăgi săcileb, vinzi dădga pexe. Meores getuit. Arșeileba, țin cauz zâlen beuri calificirebuli specialiști, zâlen beuri dărgis. Arșeileba, țin este bivigut coilas ceva. Ședegi săcize guag. Țin o vipicrut. Imazero, țini halchi. Ucet vas xorot. Ragaza siamagi gaușinot cuvanas. Coila curicesc, coila guazalevda sabolojamși mivigut ședegi. Mă mimacnia, ro sa cartuelo, unde ce nu martot, cartuelo ban dara, uscoile ma gucana con rogor viscorot. Amas mocua, eclesie bis greva, martmati de bis, dacsevara bis, vigasia govele bis, vigasie bis secte bis, ce mocana, coela guevzis, ce în cultura, ce în tradiție, ce în martmati de bolos, tundat. Amas verhedaut, hohedaut, rasteba. Amitom unde radicalul roșeutuarot, ce în da, martot, ce în cuegana de mașin, nahal, ce în halchi, siketezda, sinsulas. Să știți că într-un moment cu care ne-am dat sahele, tu sâd America, Germania, Federația Republica, Marshallis, Gagmat, cu un sahele de Germania, Romanii, Dagheba, Meorim Soplio, Mișem de Gaz, cu Meorim Soplio, Meorim Soplio, Hmara, Sapranga, Germania, Imitom, Hmara, Bodne. Magram, mă gândesc că ești foarte bine. Ai mere din gelul, tam te bazezi, Badno Gogi. Mere din gelul. Amoritura, Badno David, cu Nigeria. Mergem de avarguiță, se ucatravat. Tiah, vădăm David. Tu ești drăguț. Și am ajuns la Berlin, cam asta este. Pirați, și mă duc la vas, mă vas, ne-am colegat. Rom, mă obzad ne-am debatat și monotilul obișnuit stat, dar în realitate, cult spălat, cam vas, haide, ce în poziție bi, terlic, sa githebze. Zusta de sari, arce ne bis, dați în asa arce nu campanii, danici nu leba. Rom, o să le obas, ce în dava na hot, tu visi interesev, cam o hata. Tim tu, dar tu nu e bolivar, rom, sa cartuloșit, schauroben, mocala kevi, rom leviți. Batonic a fost poziția psiziară, vendal, fost la ucere în mascal, batonic a fost poziția psiziară, vendal, batonic a fost poziția psiziară, vendal, ce a fost poziția psiziară, vendal. Sakartvelo arim mraval perovani, amitom arim mraval partiuluba auzilebeli, amitom arim ert partiuluba zalian didi șestoma, romelic, peurma liderma da ușuam, cu acanași, ta samcuharot resușev, samcuharot kartuli ocnebac. Demitor, ert partia, agerwarta, ce a fost, cu acanași, danar ce nema, mogu ce adeto, esaris, sla ukan, zalian didi ubedurebisken. Acțiunile, მოსახლეობას უნდა შევთავაზოთ ჩვენი პროგრამები და მერე პარლამენტში მოახერხოთ და შევძლოთ ურთიერთობა და თანამშრომლობა. Ამიტომ არის არასწორი პატრიოტული ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა იყო თავიდანვე და არჩება დღესაც, რომ მათაც მხოლოდ თავიანთვის წარმოუდგენიათ ეს ქვეყანა. Რატომ არ მოვიდნენ? Ძალიან მარტივია მიზეზი. Იმიტომ რომ დებატების და კამათის მათ ეშინიათ, იმიტომ რომ მათი ექსკლუზიურობა და მათი განუმეორებლობის მითი დაინგრევა და მეორე. Თვლიან რომ ისინი დიდი ბიჭები არიან. Da, ce n-a pătat răbicii, da, gogoebi m-au vedit. Mevbat vurceu, ciachedon, sakartvelos, uahles, politicul istoriei. Ase, mopkroba, sakutari, sazogadoebi sadmi, sakutari, amurcevi sadmi, sakutari, televizii sadmi, romlis, șesanahat, kada sahadebi, da, romlis, da, admiat milion lars vihtit, im biugeti, da, romlis, da, trebuie să beuri visa opreta, s-a spus, este hra, kvalificiul, ratovart, im to rosarce, ono, ședegebi, da, gaun dinari, biugeti, da, nu-i rept puls. Da, me valde bulivikavi, ak mausulikavi. Mergi, în asta arce, unul, celălalt, schwagan rame, upruge, te sigam, e temine, schwagan televizia, ești tu, schwagan magram. Mergi, valde bulivikavi, ak mausulikavi. Chuen, vem sahurebi, chuen squekanas, chuen schals, ta politicosema, chueni vali unda movihadot. Machoris debate bistros, machoris ertvanitis pozicie bis, mosmenis culturistros, machoris imșem tuhașilom, arce, unul, bisin unda vikamatot, arce, unul, bisin dek, ședege bidan gamom dinare, unda gavagzelot, șroma, chueni kwekanis, arce, unul, bisin. Cin cahuanistis. Batoni gogis pozicia zda ucers, meti amur ceveli, sakartvelos și vhars, da, chatulisro, samuzdatien clevis pcevlevi, moscovidan, nu kete sebi unen, vidre, oriatasien clevis pcevlevi, barizidan tu londonidan. Ki batono, tavina havamas, da, ikidan gavagzele, meče politicul schorubas, da, imis pkicevas, kartvelevis tuis, rom, diah europelim pcevlevis kvalifikacija mirčevi, imitoro, europul kvehnepsi arsebuli schorubis doneda standardi mi da me vihilo sakartveloși, da, gapartahebuli ruseti, trevandeli, moscovis garet, gahvalda, Cola pe rigaube dure buliei. Amitom, da, mi-am Europol imps ce ulebida, Europol i sahemcipo, Europol i standardi, biznesic, politicașic, sahopac horeba donezec. Magram, rasas gadac, pe scartueli halki, a tam sa au ispala sa martie na cinuze. Memas vagiareb, da, ca vagzele politicul horebas. Abasu e usure, ce îmi spune. Talent din Madloba, Badnu Gaha. Tu ai rigidat, garumi, martot. Și ia geamut. Arceu nebis mișel obaze, da, am omceulis rolze, am arceu nebșiu cu visa obret. Da, hla, tu. Am obțevoli romelic picrops, romarcis moțons,
ვინც ახლა არის და რაც ახლა არის და არც ის მოწონს ვინც მანამდე იყო და ამიტომ არაპირებს არჩევნებში მოსვლა სამომრჩევლო უნდა იცოდეს რომ უნებლიეთ ხმას აძლევს ორივეს აი ნაციონალურ მოძრაობასაც და ქართულ უცნებასაც თავისი არ მოსვლით და პოზიციის არ გამოხატვით და ამით ტოვებს იმ სისტემას რომელიც 24 წლის განმავლობაში აი ეროვნული ხელისუფლების დამხობიდან თანდათან ჩამოყალიბდა იგივე ტოტალიტარული ხასიათის, იგივე ვერტიკალის და იგივე სტრუქტურის და ფუნქციონირების მახასიათებლების მატარებელი, რაც იყო აი საბჭოთის დაკნინების დროს, რაც ჩამოყალიბდა პარაზიტი სახელმწიფო მართველობის სისტემა, რომელიც ქვეყნისა და სახელმწიფოს ხარჯზე მუშაობს საკუთარ თავზე და მხოლოდ პოლიტიკური ძალების ცვლილება, ჩანაცვლება, ჩამონაცვლება ვერ გვაძლევს იმ ეფექტს, სანამ ეს სისტემა არსებობს, რომელიც ყლაპავს ნებისმიერ ახალ პოლიტიკურ ძალას ან ნებისმიერ ახალ სუბიექტს, ვინც ამ სისტემასთან შეხებაში შედის და ამ სისტემის ცვლილების არჩევნები უნდა იყოს ეხლა. Და ამ არჩევნებში უნდა მიიღოს სამომრჩევლო მონაწილეობა. Და ეს სხვათაშორის ქვეყნის უსაფრთხოებაზე როცა ვლაპარაკობთ, ერთ-ერთი მთავარი საფრთხე შიგნით არის. აი ეს მართველობის სისტემა, რომელიც უნდა გაიხსნას, ფარდა ეხადოს, გამჭვირვალე გახდეს და მუშაობა დაიწყოს წაღმა სახელმწიფოზე და ქვეყანაზე. Და აქედან გამომდინარე საქართველომაც დაიწყოს, ქვეყანამაც დაიწყოს საკუთარი თავის და როლის მოძიება საერთაშორისო ურთიერთობათა სისტემაში ისეთნაირად, რაც მას ახლა ისტორიამაც მოუტანა, თანამედროვე გარემოებამდე მისცა საშუალება და ეს შანსი არის გამოსაყენებელი. და ის სივრცეები, რის საძიებლათაც ჩვენები გადიან ქვეყნიდან, როცა მიგრაციაზე ვლაპარაკობთ, ის სივრცეები აქ უნდა მოუტანო, აქ უნდა შეუქმნა და ამის საშუალებას იძლეოდა ის ათვისებული ახალი გარემო სივრცეები, რასაც ჩვენ ევროპაში მივაგენით, საქართველომ, დასავლეთში მივაგენით, აგერახლო აღმოსავლეთში შემოგვიერთ ამ სამუშაოში და ამ პოლიტიკური ფუნქციის დაჭერა შეიძლება. Და არა მხოლოდ რაღაცა ერთმას მიყუდება ერთ სივრცეზე, გამუდმებით ყურება იქეთ, რომელსაც თან ვიძახით, რომ თავისუფლები უნდა იყოს და ამ დროს იმ ერთი დირექტივის, ეს რუსეთი იქნება, კრემლი იქნება თუ ვიღაცა იქნება, იმის დირექტივის ქვეშ ყოფნა, მის ბაზარზე დამოკიდებულება და ასე შემდეგ. როცა შეიძლება, რომ საქართველომ ახალი რეალობის შექმნაში მიიღოს მონაწილეობა და ბუნებრივი ამას ხელს უშლის ის სახელმწიფო მართვის სისტემა, რომელიც ჰომოგენურია იმისა, რაც სინამდვილეში რუსეთში ეხლა და თუ ევროპისკენ და დასავლეთისკენაც მივდივართ და რაღაცა ინსტიტუციური სიახლეების დანერგვა გვინდა, ამ სისტემის ტრანსფორმირება არის საჭირო. და ამ სისტემის ტრანსფორმირება სჭირდება თანხმობა. და თუ ვამბობთ აი იმ საკითხებს, რასაც თითოეული ჩემი კოლეგა და პარტნიორი ყოფილი თუ დღევანდელი ყვებოდა, მინდა როგორ უნდა გააკეთოს ეს, აი ის არის შესაქმნელი. Da იქნებ იმის შექმნაზე შევთანხმდეთ, სწორ სისტემაზე შევთანხმდეთ და მის გამჭვირვალობაზე შევთანხმდეთ და ვიდაოთ მერე ამ გამოვლენის განსხვავებას. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნინო, გისმენთ. დიდი მადლობა, მე შემაჯამებელი სიტყვა მე მოვახერხებ ალბათ, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა, მე არ ვიცი ხა ბატონმა დავითმა ეტყობა შეგნებულად დაუშვა ეს უზუსტობა თუ შემთხვევით ვერ გეტყვით, უფრო შეგნებულს გავს, იმიტომ რომ მე არასოდეს არ მithkwams და არც ეხლა არ ვამბობ და არც არასოდეს არ ვიტყვი რომ დავტოვოთ ყველაფერი ისე როგორც არის. უკაცრავად, მაგრამ ბატონო დავით, თქვენ და ის ადამიანები, რომელიც საქართველოს თავაზობთ ილუზორულ ნატოს წევრობას და კიდევ უფრო ილუზორულ, კიდევ კარგი ამერიკის ჯარის შემოყვანას, იმიტომ რომ ამერიკელები ალბათ უფრო მოუფრთხილდებიან საქართველოს ვიდრე ქართველი პოლიტიკოსები, იმიტომ რომ ესმით ამერიკული ჯარის შემოყვანა აქ რას ნიშნავს და არ უნდა რუსებთან დაპირისპირება, არა იმიტომ რომ ჩვენ უყვარვართ ძალიან ან ვინმე თავის ქვეყანაზე მეტად. მე პირიქით ვამბობ სწორედ იმას, რომ დიახაც რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დარჩეს ყველაფერი ისე როგორც არის. მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ რუსული ჯარები საქართველოდან უნდა გავიდეს. ეს არის ყველაფრის ისე დატოვება როგორც არის. არა ბატონებო, ყველაფრის ისე დატოვება როგორც არის. არის ნატოზე ლაპარაკი, არის ლაპარაკი ამერიკულ ჯარზე, არის ლაპარაკი იმაზე, რომ რუსეთს არ უნდა დაველაპარაკოთ, ან უნდა დაველაპარაკოთ ბრიუსელიდან. მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ. ერთადერთი შანსი, რომ ყველაფერი ისე არ დარჩეს როგორც არის. ერთადერთი შანსი, რომ აფხაზებთან და ოსებთან რეალური დიალოგი დაიწყოს და ჩვენ ქვეყნის გამთლიანებაზე ვილაპარაკოთ. ერთადერთი შანსი, რომ ავთოხლართები ქვეყნიდან ავიღოთ და დაბრუნდეს საზღვარი იქ, სადაც იყო 91 წლის აღიარებული საყოველთაო საზღვრებით, ანუ რუსეთ-საქართველოს საზღვარი და არა საქართველოსა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის საზღვარი. ერთადერთი შანსი არის სწორედ უბლოკო სტატუსის გამოცხადება, რუსული ჯარების გაყვანა საქართველოს ტერიტორიიდან. იმის უზრუნველყოფა, რომ საქართველოში არც რუსული ჯარი იყოს და არც ამერიკული და არც რომელიმე სხვა სახელმწიფოს ჯარი, ეს არის ერთადერთი შანსი ჩვენი ქვეყნის გამთლიანების, ეს არის ერთადერთი შანსი ჩვენი ქვეყნის გაერთიანების, ეს არის ერთადერთი შანსი ჩვენი ქვეყნის წინსვლის, მათ შორის ეკონომიკური განვითარებისა. რაც შეეხება
ვისგან უნდა მივიღოთ რჩევები? პარიზიდან უნდა მივიღოთ, მოსკოვიდან, ვაშინგტონიდან თუ სტამბულიდან? Მე გეტყოდით, ყველა მხრიდან უნდა მივიღოთ რჩევები, ქალბატონ თამარ, ოღონდ გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ. დიახ, არა მიყუდებული, როგორც ბატონ მაკახამ თქვა, არც კრემლის კედელზე, მაგრამ არც თეთრი სახლის ღობეზე, მით უმეტეს ხშირ შემთხვევაში ღობის იქეთაც ჭირცხოლმე თეთრსახლში გადასვლა. Მე ვნახე ბოლო პერიოდის ვიზიტები ქართული ოცნების წარმომადგენლების. Არა, ჩვენ ყველა მხრიდან უნდა მოვისმინოთ რჩევა, მაგრამ გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ ისე, როგორც ეს საქართველოს ინტერესებს შეესაბამება. საქართველოს ინტერესებს დღეს შეესაბამება ის, რომ საქართველომ რთული, მაგრამ დამოუკიდებელი პოლიტიკა განახორციელოს და ამ დამოუკიდებელ პოლიტიკაში იგულისხმება ის, რომ ჩვენ უნდა გვქონდეს ნორმალური ურთიერთობა სრულად მსოფლიოსთან, მაგრამ აუცილებლად უნდა დავალაგოთ რუსეთთან ურთიერთობა, და რუსეთთან ურთიერთობის დალაგება ვერ მოხდება ვერცერთ შემთხვევაში საქართველოში უცხო სახელმწიფოს და ნატოს ჯარების შემოყვანით. Მე შემიძლია ეს ყველაფერი გავაკეთო, ქალბატონ თამარ, მე ვპირდები ჩვენს მოსახლეობას, რომ სამართლიანობას აყვადგენ, ნაციონალურ მოძრაობას თავის ადგილს მიუჩენ. ძალიან დიდი მადლობა. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავთ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენთან იყვნენ ქართული ეროვნული ფორუმის საარჩევნო სიის პირველი ნომერი. 26 ეროვნული ფორუმი იხილეთ პროგრამა. კახა შარტავა, ნინო ბურჯანაძე, გაერთიანებული დემოკრატების საარჩევნო სიის პირველი ნომერი. ბატონი გოგი თოფაძე, თოფაძე მრეწველები, ჩვენი საქართველოს საარჩევნო სიის, ჩვენი სამშობლოს საარჩევნო სიის ნომერი, პირველი ნომერი. ნომერი 19. და ბატონი დავით უსუფაშვილი, უსუფაშვილი რესპუბლიკელების საარჩევნო სიის პირველი ნომერი. მე იმედი მაქვს, რომ მაყურებელმა მეტი შეიტყო თქვენი გეგმების და პროგრამების შესახებ და 8 ოქტომბერს ის უფრო გააზრებულ, ასე ვთქვათ, არჩევანს გააკეთებს და იმასაც ვიმედოვნებ, რომ თქვენმა მონაწილეობამ, გაზარდან ნდობა და სიმპათია მაყურებლის და ამომრჩევლის თქვენს მიმართ, მიუხედავად მისი პოლიტიკური სიმპათიებისა, ყველას თავისი სიმპათია აქვს ბუნებრივია, იმიტომ რომ ხაზგასმით მინდა მაინც აღვნიშნო, რომ დებატებში მონაწილეობა ეს არის პირველ რიგში იმ პატივისცემის გამოხატულება, რომელიც პოლიტიკოსს უნდა ქონდეს ამომრჩევლის მიმართ. აქვე ვიტყვი, რომ 5 ოქტომბერს, ასევე 9 საათზე, ასევე მთავარ არჩევანში იქნება ქალების დებატები. ჩვენ ვიწვევთ 9 კვალიფიციური სუბიექტის ქალებს, რომ დაგვარწმუნონ, რომ მეტი ქალი სჭირდება ქართულ პოლიტიკას და იმედია ისინი არ გაიმეორებენ დღეს მათი ლიდერების აქციელს და აუცილებლად მოვლენ 5 ოქტომბრის დებატებზე. ასე რომ იმ დებატების ფორმატიც, ასევე საარჩევნო სისტემა და საერთაშორისო ფონდის სახმარებით გაკეთდა USAID-ის მხარდაჭერით. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს, რომელმაც გვიყურა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ ჩვენთან ერთად იყავით და 4 შაბათამდე გემშვიდობებით. საზოგადოებრივი მოწყობის ამერიკის განვითარების საერთაშორისო სააგენტოს USAID-ის საარჩევნო სისტემათა საერთაშორისო ფონდის IFES-ის ნაწილი. Thank you.